მოგესალმებით, mm-hmm. პატიჟებულო ტელემაყურებლებო. დღეს გვაქვს მორიგი გადაცემა ჩვენი ორშაბათის ციკლიდან, ასე ვთქვათ, პირდაპირ ეთერი ციკლიდან, რომლის საერთო სათაურია ქვეყანა ეკუთვნის ხალხს და არა ხელისუფლებას. დღეს ჩვენს ეთერში მოწვეული არიან ბატონი მურმან კვარაცხელია, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს ფრაქცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე, ეკონომიკურ მეცნიერებათა დოქტორი, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი და ბატონი პაადა გიორგაძე, ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორი, საინჟინრო აკადემიის ნამდვილი წევრი და წამყვანი მე თქვენი მონამორჩილი ირაკლი მაჭავარიანი დღეს გაუძღვები ამ გადაცემას. ჩვენ ბატონებო დამეთანხმებით ალბათ, რომ ისე საინტერესო პერიოდში ვიმყოფებით, ხო, მინდოდა მეთქვა და საინტერესო პერიოდები არ გვაკლია ბოლო 1-25-30 წლის მანძილზე და სადაური ჩინური გამოთქმა არა, ღმერთმა დაგიფაროს საინტერესო დროში ცხოვრებისგანო და ჩვენ ღმერთმა ამისგან არ დაგვიფარა პირიქით, ეს ვთქვათ, ძირითადად დიდი ბობოქარი კატაკლიზმების, ასე ვთქვათ, პერიოდში მოგვიწია ჩვენ ცხოვრების გარკვეული ნაწილის გატარება. დღეს ახლა ჩვენ კონკრეტულად რო ვთქვათ, ვიმყოფებით საქართველოს პარლამენტის არჩევნების ორ ტურს შორის პერიოდში და დამეთანხმებით, რომ მეორე ტურის შედეგებს დიდი მნიშვნელობა აქვს იმისთვის, თუ როგორი პარლამენტი ჩამოყალიბდება, იმიტომ რომ ის, რომ ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, ფრაქცია იქნება უმრავლესობაში, ეს ცხადია უკვე იმ შედეგებიდან, რაც უკვე გვაქვს, მაგრამ რა უმრავლესობა იქნება ეს, რა მასშტაბის უმრავლესობა იქნება ეს, კვალიფიციური ანუ საკონსტიტუციო უმრავლესობა თუ იქნება ეს უბრალო უმრავლესობა, და უფრო მნიშვნელოვანი, რაც ჩემი აზრით არის, ის ძალა, ასე ვთქვათ, ენარმე ბრუნდება პოლიტიკური ძალა დავარქვა, იმიტომ რომ პოლიტიკასთან იმათ არაფერი საერთო არ აქვს, ის ყაჩაღური ძალა, მოდი ასე ვთქვათ, რომელიც საქართველოს უახლოეს წარსულს წარმოადგენს და რომელიც ჯერ კიდევ ფართხალებს და ასე ვთქვათ არსებობს ამ ქვეყანაში, ის ძალა რა გავლენის მომხდენი, ასე ვთქვათ, რა ზომით შევა პარლამენტში და ექნება თუ არა საშუალება რამე გადაწყვეტილებებზე გავლენის მომხდენისა. ეს, მე მგონია, ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია. ხო და აი ასეთ საინტერესო პერიოდში ვიმყოფებით და ალბათ საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრებების მოსმენა, ბატონებო, ამ დღევანდელი სიტუაციის შეფასებაზე და ამ სიტუაციის შეფასებისას ალბათ ჩვენ რაღაცა ისეთი უფრო ზოგადი კრიტერიუმებით უნდა ვიხემძღვანელოთ და ვისაუბროთ იმ მემკვიდრეობაზე, ჩვენს კულტურულ მემკვიდრეობაზე, ჩვენს თუნდაც პოლიტიკურ და სოციალურ-ეკონომიკურ ნააზრებზე, ჩვენი დიდი წინაპრებისა და ის ნააზრევი და ის, ასე ვთქვათ, კონცეფტუალური მიდგომები, როგორ აისახება ჩვენს დღევანდელობაზე. მე პირველად ბატონ მურმანს მივმართავ და აი მინდა ასეთი შეკითხვა დაგისვათ. Ну, შეკითხვა კი არა თემაზე, ალახა შეკითხვებს ჩვენ ახლა აქ ის არა გვაქვს, ინტერვიუ არ არის, ეს არის დისკუსია, ეს არის ესეთი საერთო საუბარი და აქ შეკითხვები არ ისმება, აქ უბრალოდ გარკვეული თემებზე შევეცდებით, რომ ჩვენი აზრი გამოვთქვათ და ну, შედეგად მე იქნებ რამე ისეთი ვთქვათ, რომ ჩვენს მსმენელს რაღაცაში გამოადგეს და რამე სარგებლობა მოიტანოს ამ ქვეყნის სიკეთისკენ განვითარებისთვის. ხო და აი პირველი ესეთი მნიშვნელოვანი თემა, ახლა თქვენ წარმოადგენთ ქართულ ოცნებას აფხაზეთის უმაღლეს საბჭოში და ქართული ოცნების აი ახლა ამ ზოგადათაც და ამ ბოლო საარჩევნო კამპანიის ერთ-ერთი მთავარი ლოზუნგი იყო თავისუფლება, თავისუფლება როგორც ასე ვთქვათ სხვადასხვა მრავალპლანიანი გაგებით, ესე იგი როგორც კონკრეტული მოქალაქის თავისუფლება, ზოგადად ქვეყნის თავისუფლება, საზოგადოების თავისუფლება, ფსიქოლოგიური თუ მენტალური თავისუფლება თუ ფიზიკური თავისუფლება, თავისუფლება თვითონ ტერმინს აქვს ძალიან მრავალი მნიშვნელობა და თქვენ ამავე დროს ხართ ერთ-ერთი საუკეთესო მწოდნე და მკვლევარი ჩვენი დიდი წინაპრის და დიდი მოაზროვნის
რა ვიცი, რა დავარქვათ, მწერალი თუ საზოგადო მოღვაწე თუ პოლიტიკოსი, ალბათ იმ პერიოდში მე-19 საუკუნის და მე-20-ის, მე-19-ის მეორე ნახევარში, მე-20-ის მიჯნაზე, ალბათ შეიძლება ითქვას ნომერ პირველი ქართველის, ასე ვთქვათ, იმ ადამიანის, ვინც ქართველი ერი შენარჩუნება, ასე ვთქვათ, უზრუნველყო იმ პერიოდში და მისი შემდგომი განვითარება. მე მხედველობაში მყავს ჩვენი დიდი ილია, გნებავთ ეკლესიურად უწოდოთ წმინდა ილია მართალი, თუ ასე ვთქვათ, მისი სახელი და გვარით ილია ჯავჯავაძე, რომლის მემკვიდრეობის ერთ-ერთი მკვლევარი ბრძანდებით და კარგად იცნობთ და აი რა შეიძლება ითქვას, ვთქვათ, თავისუფლების ილიასეულ გაგებაზე და იმ გაგებაზე, რომელიც დღეს, ვთქვათ, დღევანდელ ჩვენ საზოგადოებაში არის და თუნდაც აი თქვენი პარტია ამ შემთხვევაში ქართული ოცნება განასახიერებს ამ გაგებას. რანაირად აისახება ის ნააზრევი აი ამ დღევანდელ სიტუაციაში, ასე თუ დავაყენებდით საკითხს. ეს არ არის უბრალოდ ერთი საკითხი, რაზე შეიძლება ადამიანმა ისაუბრო და თუნდაც ერთ საათში ან ორ საათში ეს ამოწურო. ეს არის ძალიან ფართე და ძალიან დიდი მასშტაბური თემა გახლავთ ეს და რატომ? Ну, небесмер შემთხვევაში ჩვენ როდესაც ილიაზე საუბრობთ, ახლა ეს ჩვენ ახლა ილიაზე არა გვაქვს გადაცემა, მაგრამ ილიას იმხელა საყვდენი გვაქვს ჩვენ ამ შემთხვევაში და იმხელა ასე ვთქვათ წარსულიდან ამოსული ისე დიდებული ნააზრევი, მისი ნააზრევი კი არა ფაქტობრივად მან შექმნა, ესე იგი მე-19 საუკუნე ილიას კესერზეა. მე-19 საუკუნე ეს ილიამ შექმნა და მაშინ ფოთაშვილი ძალიან ურთულესი მომენტი იყო, როდესაც გადავარდა ბატონყმობა და კაპიტალიზმი შემოიჭრა მაშინ ქვეყანაში და ბუნებრივია ეს პროგრესული საზოგადოება იყო, პროგრესული წყობილება იყო, ეკონომიკური წყობა იყო და ეს ბუნებრივი აქ ეს უნდა ასახულიყო ილიაში, მაგრამ ყველაზე მეტად ჩვენ თავისუფლებად დაკარგული ერი ვიყავით და ეს კონდა ილიას გათავისებული ძალიან სერიოზულად. Ну ილია როდესაც ამბობს, რომ წარსული მკვიდრის საძირკველი აწყოცი როგორ საწყო მომავლისა, ჩვენ ეს გვაძლევს იმის საფუძვლად და საფუძვლოს, რომ ჩვენ ვიფიქროთ ერთ რამეზე, რომ ჩვენ წარსულიდან უნდა აღმოვშობოთ ის ჩვენი დღევანდელობა. ჩვენ თუ წარსულს არ დავერდნით, მაშინ როგორ შევქნათ ჩვენ რა, ან მარსიდან და იმიდან თვარიდან ჩამოვიყვათ, ჩამოვიტანოთ რაღაც იდეები და იმით შევქნათ ეს ჩვენი საზოგადოება. კი ბატონო, ჩვენ ვიცით, რომ სოფლიო ვითარდება, მაგრამ სოფლიო ქვეყნები უდიდეს პატივს ემენ თავიანთ წარსულს. და ისინი თუ დღეს ამეთ წარმოადგენენ, თქვენ წარმოიდგინეთ 2000 წლის უკანდელი, ასე ვთქვათ, სოფლის მეურნეობის განვითარების მთელი, ასე ვთქვათ, მეთოდები გამოიყენეს ისრაელში და იცით, რომ ისრაელში სოფლის მეურნეობა როგორია განვითარებული და კიბუცების მეურნეობა, ეს იყო საუკუნეების უკანდელი, რომელიც უფრო ბუნებრივია დღეს სხვა გაგებით არის და თანამედროვე ტექნოლოგიებთან ის არის თანაფარდობაში, მაგრამ ეს მაინც იმ წარსულიდან მოდის და ჩვენ ეს გვაქვს ჩვენ ილიაში და ილიაში ყველაზე მთავარი რა გვაქვს, ახლა მე უბრალოდ ორ მომენტს მოგიყვანთ აქ, თქვენ ერთი მისი უკტავი ნაწარმოებიდან, რომელსაც ქვია ოთარამ თქვრივი, ყველამ ძალიან კარგად იცი და მოგეხსენებათ, მაგრამ ამას ალბათ თავისებური გააზრება სჭირდება და მეორე ეს არის თვითონ ლელ დღუნიას დეპირუყვას მას გამოყვანელი თავის მგზავრის წერილებში, თუმცა ეს ილია თვითონ და თვითონ თავისთავად ყავს ილიას აქ ლელ დღუნიას სახით გამოყვანელი. ახლა ორი მომენტი არის, ერთი ის რომ ჯერ ერთი ილია ამბობს, რომ მოდით ახლა უკვე არ არის ხმლის ქნევის დრო, იმიტომ რომ ბევრს ვკითხო ახლა იტყვია, რომ აი ხო იბზოდა დავით აღმაჩენებელი, იბზოდა ერეკლე მეორე და ამ შემდეგ ბევრი იბზოდნენ, მაგრამ ის არ არის, იმისი დრო წავიდა უკვე. დღეს უკვე ჩვენ ისეთ ეპოქაში ვცხოვრობთ, როდესაც უკვე სოფლიოში თქვენ კარგად მოიხსენებათ, აგერ კასპიის ზღვიდან შეიძლება ჩვენ აგერ ხახმო აღმოსავლეთის ნებისმიერ ქვეყანა, ახლა ჩვენ არა, მაგრამ არის ასეთი ტექნოლოგიები დღეს, რომ რამდენიმე წუთში, 2-3 წუთში მთელი რეგიონი მოსპონდა, მთელი რეგიონი აქციონ, ასე ვთქვათ, უდაბნოდ. ამიტომ ახლა დღეს ილი ამბობს, რომ დღეს უკვე არის ჭკუის, გონების და შრომის და ჯაფის დრო. ახლა ეს როგორ უნდა გავშიფრო დღეს და როგორ უნდა შემოვიტანო დღევანდელობაში? აი ჩვენ ჭკუით უნდა მოიქცეთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ერთი ვებერთელა, მე ამას ნახს არ დავარქმევდი, მაგრამ ერთი ძალიან დიდი ჭირი გჭირს საქართველოს, იმიტომ რომ საქართველო არის პატარა ქვეყანა, ანუ მცირე კი არა, ნუ საქართველო მცირე ერების რიცხვში ვართ ჩვენ.
პატარაერების კი არა, მცირე, იმიტომ რომ პატარა და მცირე შორის მე მგონი დიდი განსხვავება არსებობს. არა, ჩვენ პატარაერია ის ერთ რომელსაც არაფერი არ შეუქმნია, მაგრამ მცირეერია ის რაოდენობრივად არის ის მცირე და მას აქვს მცირერიცხოვანი, მაგრამ ხარისხობრივად ის არის ძალიან ღრმა და ძალიან შინაარსიანი და ის მოდის ისტორიის აი ძალიან სიღრმეებიდან მოდის და ის აკეთებს ძალიან დიდი და ბევრი საქმე აქვს მას გაკეთებული. ამიტომ როდესაც ის ამბობ ხერხით ჩვენო ჭკუით უნდა მოვუგოთო იმ ტერსო, რომელიც მოდის და რომელიც ჩვენ ასე ვთქვათ ჩვენთვის ცუც ფიქრობს. ნუ ახლა მე შორსავარ იმაზისგან, რომ ახლა ვინც ჩვენთან საქართველოში ჩამოდის დღეს და ძალიან ბევრი არიან ისეთები, რომლებსაც საქართველოში აქვს მიღებული ასე ვთქვათ საქართველოს მოქალაქეობა და ისინი ყველა საქართველოს ასე ვთქვათ განვითარებაზე და საქართველოს წინსვლაზე ამოძიებს ზედამთავრულო მითხარ, მე მას არ დავიჯერებ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ უნდა დავდგეთ ძალიან სერიოზულად და ძალიან ასე ვთქვათ მყარად, რომ ამ ხალხს ჩვენ ცოტა სხვაგვარად ვაფიქრებინოთ ჩვენი ქვეყნის კარგზე და ჩვენი ქვეყნის სიკეთეზე. ახლა თავისუფლებას რაც შეეხება, ბატონო ირაკლი, ეს არის ყველაზე მთავარი თემა იდეასეული გაგებით. მე მაგალითად ოთარანთქვრივიდან ასეთ შედარებას გავაკეთებდი. აი ოთარანთქვრივის როგორც ოთარანთქვრივი ამ შემთხვევაში თონი ილია. არის არის ქალის კაბაშია გადასმენ, მაგრამ ის ხომ მამაკაცია. რატომ შემოიტანა ილია ოთარანთქვრივში დედაკაცის და მამაკაცის ცნება? სწორედ იმიტომ, რომ ის კაცია. ანუ ილია ამ შემთხვევაში, ოთარანთქვრივი ამ შემთხვევაში განკაცებული ილია. და ახლა ეს არის საკუთავარი და თავისუფლება რა. რატომ არის თავისუფალი ოთარანთქვრივი? იმიტომაა თავისუფალი, რომ ის არავის არ ეპუება და არავის არ ემორჩილება. აი თქვენ გახსოვთ ალბათ, რომ ის მომენტი არის ერთი, შეიძლება ეს ცოტა ისეთი იყოს, აი იფიქროს ადამიანმა მე რა არის ეს, რას ნიშნავს, ამის ფილოსოფიური გაგება თუ არიცი, მაშინ თავისუფლებაზე ვერ შეიძლება. ის თავისუფალი იმიტომ არის, ის წავიდა, როდესაც მაძალი წართვა მოურავმა, რომ ქათმები რო წართვა, ხო? მართლა უბრალოდ მომენტია ეს. და ეს მივიდა, ის გუბერნატორამდე მივიდა და ის ქათმები დაებრუნა. და მაგ ამბობს ხოთაჩო ოთარანთქვრივი, რომ ეცეთ რა, ფულზე არ არის საქმე, მაგრამ რა გინდაო ესო, ჩვენ რამდენი ფული უნდა დახარჯო, ხოლო წახვიდე იქ მიხვიდე. ფული ხელი ჭუჭყიაო, ამბობს ოთარანთქვრივი. ფული კი არ არის საკმთავარი, მთავარი აქ თავისუფლებაა. თავარი ის არის, რომ მე მიუღწია სამართლიანობას. ნახეთ, აი ეს სამართლიანობის მიღწევაზე არის აქ ლაპარაკი. და ახლა მე უკვე დღევანდელ დღესე გადმომავს. ეს და მე ვამბობ, ჩვენ დღეს ხომ რაც ედავებიან, რაც გვედავებიან ჩვენ ქართულოსნება, რომ აი თქვენ სამართლიანობა ვერ აღადგინეთ. ოთარანთქვრივმა ეს როგორ აღადგინა? აღადგინა თავისი გარემომაც შეუწყო მას ხელი, ნახეთ, გარემომ შეუწყო ხელი და ის მივიდა იმამდე და ის იძულებული გახადა მან. კი ბატონო, მაგრამ ხალხი ამ შემთხვევაში ხალხი იძულებულს ვერ გახდეს, იმიტომ რომ რამდენი უსამართლობა, რამდენი უსამართლო დაჩაგრული ხალხი ყავს დღეს ჩვენ დღეს, რომელიც აი რეაბილიტაციას ელოდებიან, რომლებიც დღეს ელოდებიან იმას, რომ თავიანთ ქონებას დაუბრუნებენ. არაფერი კი ბევრ რაღაცები კეთდება, მაგრამ ახლა ყოველ შემთხვევაში ახლა 7 და 8 კაციანი კოლმივით ასე ვთქვათ რაღაცა წევრებითგან დაკომპლექტებული რაღაცა დეპარტამენტი, რომ ახლა ამდენ ათასობით ხალხსო ვერ გაძლებს, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. ამიტომ ჩვენ სამართლიანობის აღდგენა თუ გვინდა, ჩვენ აუცილებლად უნდა ვიყოთ თავისუფლები. თავისუფლები იმ შემთხვევაში ვიქნები, თუ ჩვენ თუ აღვადგენთ ეს სამართლიანობა. ამას როგორ აღვადგენთ? იმით აღვადგენთ, რომ ყველა უნდა იყოს პატარადან დაწყებული, როგორც ოთარანთქვრივი, ასევე გუბერნატორამდე. მე ახლა მხედველობაში მაგ ბუნებრივი ეს ყველაფერი ფარდობით ლაპარაკობ ხომ ამას. აი ეკამდე ყველა უნდა იყოს დაინტერესებული იმ თავისუფლებით, ყველა უნდა დაინტერესებული იყოს იმ თავისი ასე ვთქვათ სწორი იმ სიმართლის და იმ სამართლიანობის დამკვიდრებით ქვეყანაში, რომელიც ქვეყანაში არსებობს. ხოლო დღეს რაც შეეხება ჩვენს არჩევნებს, თუ ახლა მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არჩევნები თავისთავად ცხადია. ეს დადებითი მომენტი არის, რომ მართლა დემოკრატიული არჩევნები ჩატარდა ახლა ჩემი გაგები და ჩემი გადასახედიდან. იმიტომ რომ აქ ახლა ვიმან მოიგო თუ ამან მოიგო, ყველამ ძალიან კარგად ვიცით, როგორ მოიგო. ანდა ისიც ძალიან კარგად ვიცით, ჩვენ ახლა შეიძლება ყველამ არიზოდეს, მაგრამ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, როგორ მოიპოვეს ამდენი ხმები იგივე წარსულმა, ასე მე ვიტყოდი, მაგ წარსულ დავარქმედი, წარსულმა ასე ხელისუფლების ნარჩენებმა.
როგორ მოიპოვეს და რაღაცა სხვადასხვანაირი გზებით, იმიტომ რომ ისევ და ხელახლა რევანშისტული, ასე ვთქვათ, განწყობით მოდიან და ხრიკები, სხვადასხვა ხრიკებს აკეთებენ იმისათვის, რომ რამენაირად ეს ხალხი შეაცინონ თითქოს და ისე იცით რა ჩვენ მაშინ გივაკეთებით, ახლა არ ვიზამთ და ასე შემდეგ. ეხლა ჩვენ ისევ წასულში არ დაუბრუნდები და ქართული ხალხი ამას არასდროს არ დაუჩვენთ, რომ წასულში დაუბრუნდეთ. ჩვენ დღეს ვართ მომავალში. ჩვენ დღეს ვართ მართა თავისუფლების მიჯნაზე. მე არ ვიტყვი რომ დღეს ჩვენ აბსოლუტურად თავისუფლები ვართო. ეს არ შეიძლება, მაგრამ ჩვენ ვართ თავისუფლების მიჯნაზე ვდგევართ და ჩვენ მე დარწმუნებული ვარ რომ ეს თავისუფლება ალბათ გარკვეულწილად მოგვიტანს ჩვენს ხვალინდელ დღის, ასე ვთქვათ, იმეცაც მოგვიტანს და ალბათ ბევრს გავაკეთებთ ამისათვის და გაკეთდება ქვეყანაში დამკვიდრდება ის, რაც ადამიანებს სჭირდება და ადამიანებს უნდა და ბუნებრივია ამას თავისთავად მოყვება უკვე სწრაფი განვითარება, რაზეც ალბათ ბატონი პალატა ისაუბრებს და როგორც თვითონაც როგორ ბზანა მის შესახებ. ხო, ნუ ალბათ მართალი ბრძანდებით, რა ვიცი, ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში მე სრულიად ვიზიარებ იმას, რომ ეს გარკვეულ პროგრესთან, ანუ განვითარებასთან გვაქვს საქმე, ეს თავისუფლება რა თქმა უნდა იმ სახით და სრული მასშტაბით, როგორიც ალბათ გვინდა რომ იყოს, დღეს არ არის ჯერ მიღწეული და ეს პირველ რიგში ჩვენი შინაგანი პრობლემა არის და ეს შინაგან განვითარებაზე ელაპარაკი. იმასაც აბსოლუტურად ვიზიარებ, რომ არავითარი განვითარება არ არის შესაძლებელი თუ არ ეყრდნობი საფუძველს, ანუ წარსულს თუ არ ეყრდნობი და ამაზეც ილიას არაერთი ციტატა შეიძლება ამის თვითონ სადემონსტრაციოდ მოიშველიოთ. აბსოლუტურად ისიც, რომ ყველა ცივილიზებული ერი, ხა თქვენ ისრაელი ახსენეთ და 2000 წელს ბიბლიურ მეთოდებს იყენებენ, არა, ეს საერთოდ ფანტასტიკური ერია, რომელსაც თითქმის 2000 წელი საკუთარი ენა ქონდა დავიწყებული და წიგნიდან აღადგინა, ანუ ენა რომელიც არ ილაპარაკებოდა და მარტო დაწერილი იყო, ის ენა, ასე ვთქვათ, ისევ ისმის დღეს და ის ენა, ასე ვთქვათ, ჟღერს დღეს უკვე როგორც ბგერების სახით, რაც იყო მხოლოდ ქაღალდზე და მხოლოდ რაღაც პერგამენტზე თუ ეტრატზე გადატანილი და დღეს ესე იგი ეს ენა ჟღერს. ეს სრულიად ისეთი უნიკალური გამოცდილებაა, მე მგონი ჯერ ვერავინ სხვამ ესეთი რამე ვერ მოახერხა, ეგრეთ წოდებული მგახა, მე ლინგვისტი ვარ განათლებით და მკვდარი ენები არსებობს, ენები რომლებზეც აღარავინ აღარ ლაპარაკობს და ენა თუ მიაღწია ასეთ მდგომარეობას, ის ენა მერე იმას აღარაფერი აღარ შველის და ასეთ შემთხვევა რომ ენა დაკარგული ენა ყოფილიყოს და ხელახლა აღედგინოთ და ათასობით 2000 წლის მერე ხალხს ისევ დაეწყოს ლაპარაკი, ეს მართლაც სასწაული შემთხვევაა და ისრაელი ბევრი თვალსაზრისით რა თქმა უნდა ჩვენთვის მისაბაძი მაგალითი უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს არის ქვეყანა, რომელიც ყველა სფეროში აღწევს რაღაც სასწაულებრივ შედეგებს, თუნდაც ახლა უფრო ისეთ მიწიერ საკითხზე რომ გადმოვიდეთ, სფეროზე, სამხედრო ვთქვათ და სხვა საკითხებში, აი ასეთ მტრულ გარემოცვაში მყოფი ქვეყანა, რომელიც არა მარტო იმას ახერხებს, რომ თავს იცავს, იქით საშიშია იმ თავისი მეზობლებისთვის, მეზობლებისთვის, რომლებიც მასზე ბევრად მრავალრიცხოვანი არიან, აღემატებიან რიცხობრივათაც, ტერიტორიითაც, ყველაფრით და ესე იგი აქეთ სასაცილო იყო, ეხა მე ჯერ კიდევ სკოლაში სწავლობდი, 67 წლის ომი რო იყო, ისო ისრაელი აგრესორიო და რო დახედავდი რუკას, ისრაელი ამხელა იყო და ის აგრესიის მსხვერპლები ახლა მარტო ეგვიპტე რო აიღო, 100 ისრაელი ჩაეტევა შიგ და ეს იყო აგრესორი და ის იყო საწყალი მსხვერპლი, ხო? ხო და ეს არის ვაშკაცობა, როცა მაგრად გეხარ და როცა ასე ვთქვათ, შენ ხარ შენ და რაც არ უნდა ვინც არ უნდა გიტრიალებდეს და რასაც არ უნდა, ხო, ასევე ყველა იგივე ვთქვათ ევროპელერებზე რო ლაპარაკობთ, ხო, ზოგს შეიძლება ჩვენი მეასედი ისტორია არა აქვს, მაგრამ რაც აქვს იმას უფრთხილდება და იმაზე დგას და ის განვითარება და პროგრესი, ის იმის პროგრესია და არა რაღაცა მარსიდან და როგორც თქვენ მზანეთ ციდან აღებული და ნოლიდან დაწყებული. ნამდვილად ასეა. ხო და სადაც პროგრესია, ბატონო პაატა, იქ კულტურა, განათლება, პროფესიონალიზმი ალბათ, არა? ეხლა ბატონი მურმანი ცოტა თვითკრიტიკულიც იყო, რომ რაღაცეები აი სამართლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით რაღაცეები, ალბათ რა არის ისიც, ამაზეც მინდა ორი სიტყვა ვთქვა, ალბათ მთავრობა მარტო ვერც გააკეთებს ამას, ესე იგი საზოგადოებრივი არასამთავრობო ინსტიტუტები უნდა განვითარდეს, ოღონდ არა ისე როგორც საქართველოში აქამდე ვითარდებოდა, როცა არასამთავრობო სექტორი იქმნებოდა რომელიღაცა ფონდის დაკვეთით, ასე ვთქვათ, ის თემატიკა რომელიც რიღაც სა ფონდს აინტერესებს და ქონდა ამაზე გამოყოფილი რაღაც თანხა, უნდა აეთვისებია ეს თანხა და იმის მიხედვით ქმნიდა ამ არასა, ხო,
არასამთავრობო სექტორი უნდა იქმნებოდეს საზოგადოებრივი მოთხოვნილებებიდან გამომდინარე, ხო? აი საზოგადოებაში არის თქვათ მოთხოვნილება დღეს იმისა, რომ აი 9 წლიან პერიოდში დაყაჩაღდა უამრავი ადამიანი და საჭიროა ამ სამართლიანობა, აი უნდა შეიქმნას არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც ამაზე იზრუნებს, რომელიც თქვათ ადამიანებს, ვისაც ნაკლები სამართლიანობა, იურიდიული განათლება აქვს, ან ნაკლები აი ყველა ხო თარ ამ თქვი არ არის, ნაკლები შემართება აქვს, რომ იბრძოლონ, რომ იმ ადამიანებს დახმარებას გაუწევს ამაში. არავინ ამაზე არ ზრუნავს და იქნება რაღაცა უაზრო არასამ ეძახიან სამოქალაქო სექტორს და სინამდვილეში არც ერთი საქართველოს მოქალაქე იმ თემატიკით დაინტერესებული არ არის, რასაც ეს ეგრეთ წოდებული სამოქალაქო სექტორი აკეთებს. არის ვიღაცა დაინტერესებული, ვისაც ფული აქვს და უნდა დახარჯოს ეს ფული და ამიტომ ვიღაცას შოულობს აქ პოულობს საქართველოში ადამიანს, რომელსაც აძლევს ამ ფულს და ეუბნება, რომ აი ხა შენ ეს აკეთე და ისა და აკეთებენ ისეთ რამეებს, რაც ზოგჯერ მავნებელიც კია და როგორც მინიმუმი უსარგებლოა ყველაზე უკეთეს შემთხვევაში. ისეთ რაღაცებს. ხო, ხო, აი უსარგებლო საუკეთესო შემთხვევაში და უფრო უარეს შემთხვევაში შეიძლება უარყოფითი შედეგიც მოგქონდეს, არა? ხო და აი ნამდვილი არასამთავრობო სექტორი უნდა შეიქმნას, რომელიც მართლაც საზოგადოების ინტერესებიდან, ჩვენი საზოგადოების და არა რომელიღაცა იმპორტი კი არ უნდა ხდებოდეს საიდანღაც. უნდა მე დიდი ხანია სხვაშორის პირადად ვფიქრობ, რომ ასეთი რაღაცა გავაკეთო, იმიტომ რომ მართლაც ის 9 წლიანი კატასტროფული პერიოდი, იმ მე უყურებ, რომ მარტო მთავრობა ამას ვერ მოერევა და საჭიროა რომ დავეხმაროთ მთავრობას იმაში, რომ აი ესე გუბერნატორამდე რკინის ქალამნებს ჩავიცვამ და რკინის ჯოხს დაიჭერ ხელშიო. აი მე თვითონ ასე ვარ, აი ჩემსაზე ასე ვიბრძვი და მე მინდა რომ ქართველმა ერმაც აი თავისუფლება მაგას ნიშნავს არასწორედ, რომ ეს გაიაზროს, რომ ის არის მას აქვს უფლება, რომ ამისთვის იბრძოლოს და უნდა გაანძრიოს ხელი, იბრძოლოს და გააკეთოს რაღაც. ხო, ეხლა ამ ყველაფერს ჭირდება რა თქმა უნდა დონე, არა? დონე, განათლება, კულტურა და პროფესიონალიზმი. პროფესიონალიზმი არის რაღაც საკრალურ სიტყვად იქცა ბოლოხანებში საქართველოში, იმიტომ რომ არის ის, რაც მუდმივად გვაკლია, ანუ ფეხბურთს თამაშობთ თუ ესე იგი ქვეყანას მართავთ თუ ისე ყველაფერს ვაკეთებთ დილეტანტურად მაფადიეთ და არა ისე როგორც საჭიროა და თქვენ მე ვიცი რომ ამ თემაზე ბევრი გაქვთ ნაფიქრი და არანამარტო ნაფიქრი გაკეთებული და ნაბრძოლი აი რა სიტყოდით ამ მიმართულებით ხმობა რაც თქვენ ბრძანეთ ბატონ მურმანთან ერთად ბატონო ირაკლი ეს გახლავთ დროის ფარდობითი უპირატესობა. ილია, თანამედროვეობა, ეს ამ ფარდობითი უპირატესობით, ეს არის უპირობოდ განზოგადოებული რაღაც ისეთი დიდი ამოცანა, რომელსაც კაცობრიობის გარკვეული საფიქრალი დარჩენილა აი ამ მხრივ. 19 საუკუნის ჩვენახევრებიდან დაწყებული თავისუფლების აი ეს შეფასების კრიტერიუმები, რაც ილიასეულ შემოქმედებაში ასახული, ბატონმა მურმანმა კლასიკურად ბრძანა, რომ აი ამ ნაწილში მსგავსება პროტოტიპი ქართველი კაცის ყოფიერება მაშინდელი და დღევანდელი რეგრესის პირობები აბსოლუტურად გვაქვს თავისუფლების ფონზე იმ ფენომენს, რომელიც ყოველთვის ძიების ჭეშმარიტი გზის საძიებო ვერსიებშია ყოველთვის ფეხმოკიდებული და გონებაც გაფანტულია ეკეთკენ. არადა თავისუფლების ფონზე ადამიანებს შემორჩათ თანამედროვე დღევანდელ პირობებშიც ერთადერთი საზრუნავი, ერთადერთი საზრუნავი საფიქრალი. თავისუფლების ფონზე ისევ და ისევ შეჭირების ჯამს დარჩა კულტურის თვითყოფადობის მამულის ენისა და სარწმუნოებისადმი გადარჩენის უპირობო ამოცანა, ბრძოლის ენთუზიაზმი აი ამ ზოგად მსოფხედულობით მოდის დღემდე, მიუხედავად დიდი შეჭირებისა. ეხლა რა სითხოს საზოგადოება? რა სითხობდა მაშინ? აი თუნდაც თქვენ რაც ბრძანეთ, გაიმეორეთ სწორედ ის, რაც განზოგადებული იყო თვით აი ამ შემოქმედებით, ხატყურ შემოქმედებით, თუნდაც ყოფიერების აი ამ წასული საუკუნის მიღმა, იგივე არის დღეს. საზოგადოების მოთხოვნილება აბსოლუტურად ამ სამი
განზომილებით არის დღესაც უპირობოდ წარმოდგენილი. რა სურს საზოგადოებას? სამართალი, რომელიც თავისუფლებას შობს. თავისუფლება შეზღუდული ადამიანი სამართალის აბსოლუტურად წარმოსახვით დეგრადაციის პირობებში არ ამყოფებს თავის თავს და ებრძვის აი ამ ყოფიერებას, თუნდაც სხვა ყოფიერებას, სხვა ფორმაციასაც, რომ როგორმე დამკვიდრდეს სამართლიანობა. სამართალი არის საწყისი სახელმწიფოებრიობის ჩამოყალიბების, არა თუ იმ დოგმატური მარტო კონსტიტუციურად შავად დაწერილი თეთრ ფურცელზე, არათუ ის მუხლები, რომელიც უსულო მოქმედების რაღაც გარკვეულ საგანს წარმოადგენს დღეს. აბსტრაქტულად ჩვენი საზოგადოება, ჩვენი ხალხი, მომავალი თაობაც იბრძვის თავისუფლებისათვის, იბრძვის სოციალური სამართლიანობისათვის, იბრძვის სამართლებრივი სახელმწიფოს მშენებლობისათვის. ეხლა რა შეეხება უმთავრეს კრიტერიუმებს? საზოგადოება და სამართლიანობა თავისუფლების ფონზე. საზოგადოება უკვე ღრმად ბურუშიელის, იმიტომ რომ წინა ხელისუფლებების გაუაზრებელმა სანქციელმა აბსოლუტურად ველური საბაზრო კაპიტალიზმის პირობების სასათბურე ჩამოყალიბება, სასათბურე პირობების შექმნა მისი ჩამოყალიბების. აი ეს კრიტერიუმები, რომელმაც ადამიანების ფორმაციულ ცვლილებაში, ეკონომიკურ ფორმაციულ ცვლილებაში ღმად გაიდგა ფესვები და საშუალო ფენა აბსოლუტურად წარმოსახვით დეგრადირებულ სახეცვალებად საზოგადოების ერთ დიდ დაავადებად პირდაპირ არ უნდა შეგვეშინდეს. ქართული ეზოს ნელი სათქმელია ეს, მაგრამ როგორც წერი დღესდღეობით ჩვენ ვართ ძალიან შორს. ცნება დღეს რაც ბძანა ბატონმა მურმანმა, რისი განზოგადოებაც თქვენ თემატურად წარმოადგინეთ, დღეს არჩევნების სახით თუ თვალს გადავავლებთ, ჩვენ როგორც მე ქართული ოცნების დამფუძნებელმა ძალიან ბევრი შეცდომები დავუშვით. დავუშვით ის შეცდომა, რომ აი ამ ურთიერთშერიგების რაღაც კოჰაბიტაციის აი ამ ფორმამ წაიღო ძალიან დიდი დრო. წაიღო ძალიან დიდი დრო და მე არ დავმალავ. აქ წამგებიანი ნიშა აბსოლუტურად შეავსო და კიდევ ერთხელ საზოგადოებაში ნდობით წარსდგა ისევ და ისევ ერთი პიროვნების ავტორიტეტული მიდგომა. ამ ერთი პიროვნების ავტორიტეტული მიდგომებით ავტორიტეტმა აი ეს დღევანდელი არჩევნები, რომ არა ეს ერთი პიროვნება, სიმართლე უნდა ითქვას. აქ თავი დავანებოთ ახლა ფული და ფულის მასა და ეს არ ყოფილა დღეს ის ფულის მასა არც საზოგადოებაზე არც ხალხზე. აბსოლუტურად. ეს იყო პლაკატები, რომელმაც პარტიებმა თვითონ მოიძიეს, თვითონ რაღაც აბსოლუტურად აქ იმ ერთი პიროვნებიდან პირდაპირ ვიტყვით, ბიძინა ივანიშვილს აქ ფინანსურად არაფერი არ გაუგია. ეს იყო პარტიის საკუთარი ფული, გამარჯვებული პარტიის საკუთარი ფული, საბიუჯეტო სახსრებიდან მოძიებული, რაც ეკუთვნოდათ მათი წილხვედრი და ბიზნესიდან შეწირული თანხები იყო აქ. რა თქმა უნდა, მე არ დავმალავ იმასაც, თავისუფლად უნდა ვისაუბროთ თავისუფლების ფონზე ადამიანებმა, მეთუმეტ ეს საზოგადოების ჩვენმა მეცნიერებმა, რაც ბატონმა ბურმანმა სწორად აღნიშნა, ბატონ ირაკლი თქვენს ხედვებში ჩამოავალებეთ, რომ აქ კიდევ ერთხელ ნდობა იმოქმედა. ამის შემდეგ დრო იქნება ძალიან ძალიან კაცრი. ჩვენ არ უნდა გავფლანგოთ ადამიანების ნდობა. ჩვენ სწრაფად უნდა დავიწყოთ ქვეყნის აღმშენებლობის გზით ახალი კონსტიტუციური მიმართულებების შემობრუნება. ქვეყანა უნდა დადგეს სწრაფად ფეხზე. ერთხელ კიდევ თუ იმედობა ნიჰილიზმმა დაისადგურა ადამიანების გულში, ქართველი კაცის სიყვარულს და ნდობას შემდეგ ნურავი ნუეცდება. რაც შეეხება
თანამედროვე პირობებში, დღევანდელ პირობებში, არჩევნების აი ამ მანდატს, რომელიც უპირატესობით დღეს სარგებლობს, მართველი პარტია, ქართული უცნობის, ოცნების წარმომადგენლები, აი აქაც ვნახეთ, უმრავლესობით მოვიდნენ, მაგრამ 2012 წელში ნაციონალები რა პროცენტული საზოგადოებაში მხარდაჭერით იყვნენ, გაცილებით მეტი მხარდაჭერა მოიპოვეს იმ უბედურობის ფონზე. იმ უბედურების ამსახველი რაღაც საშინელი ქცევის, პოლიტიკური ქცევის, კულტურისა და ნორმების ფონზე. ეს წარმოუდგენელი იყო, ეს რაღაც ამოუხსნელი ფენომენი ტრიალებს ხალხში, მაგრამ აი ნახეთ მოლოდინი, ნდობის, ქვეყნის სწრაფი, სიდუხჭირის აღმოფხვრის, სიღარიბის ზღვარს მიღმა ყოფი ადამიანების, ფეხზე წამოდგომის იმედმა აი მიიყვანა დღეს ქართული საზოგადოება, ქართული პოლიტიკური ინსტაბლიშმენტი სწორედ აი ამ რეალობის წინაშე დააყენა. ეხლა მოსალოდნელი საფრთხეები რა არის მოსალოდნელი? საფრთხეები არავით არის საფრთხე არ არის მოსალოდნელი, უბრალოდ ქართულ საზოგადოებას, საზოგადოების უდიდეს ნაწილს, ნებისმიერი სხვა პოლიტიკური პარტიებისადმი ნდობა არ აქვს. თუმცა წარმოდგენილი პარტიები და იყო ისეთი პარტიები, რომლებიც თავისი ეროვნული ანტურაჟი, თავისი პოლიტიკური მსოფლმხედველობით, ეროვნულ პოლიტიკური, თავისი პატრიოტული მსოფლმხედველობით ერთეული პარტიები ძლიერი მე არ გამიჭირდება დავასახელებ. ქართული იდეა ახალგაზრდა პოლიტპატიმრებიც არიან იქ თამოყრილი, სიმართლის, სულთა კარგი სახეები, პატრიოტის სახეები. სხვადასხვა პარტიებიც არიან იქ ჩამოსათვალი, ჩამონათვალში ბევრია. აი ესეთი ახალი პარტიები, რომლებიც დღეს ფეხს იკიდებენ საზოგადოების ფართე ფენებში, აი ესეთი პარტიებმაც უკვე დიდი გამოცდილება მიიღეს. საზოგადოება არ ყიდულობს ღრმა პატრიოტული რწმენით გამშვალულ იდეებს. საზოგადოება სჭირდება ნამდვილი თავისი მომავლის, თავისი ოჯახისა და მომავალი თაობების იმედის მიმცემი რეალური პოლიტიკური და ეკონომიკური პლატფორმები. მოწოდებები არა მხოლოდ მოწოდებები, რეალური ეკონომიკური, სწრაფი სოციალურ-ეკონომიკური განვითარების რეალური პროგრამები. ჩვენ თუ დავაგვიანეთ და დავაყოვნეთ რეალური, სწორედ რეალობის ამსახველი, სწორი მკაცრი, თუნდაც სწრაფი ეკონომიკური ამოვლისობით გადადგმული ნაბიჯები არ დავანახეთ, საზოგადოება ამას ჩვენ არც მეცნიერს, არც დიდ და პატარას არავის არაპატიებს. და გაიფლანგება იმ ერთი პიროვნების ნდობის ფაქტორიც. ეს არის თავისუფლება მკაცრი. ბატონო ირაკლი, თან მე მინდა დავზინო, რომ ჩვენ ქართველებს გვაქვს ერთი მეტად მორალურ ფსიქოლოგიურ ასპექტში გადაყვანილი ქვენარე გრძნობა, რომ სანამ ადამიანში არ დავწუნდებით, რომ ნამდვილად გადავკიდა თოკით ხრამში და ქვობო დახრჩობას გვიპირებს, მანამდე ჩვენ არც გავბრაზდებით ამ ადამიანზე და ყოველთვის შემწყნარებლები. ყოველთვის შემწყნარებლები ვართ და აი ამ ზედმეტმა შემწყნარებლობამ ჩვენი საზოგადოება მიიყვანა დეგრადაციის ღრმა, ძალიან უპირობო წინა მოლოდინებში. და ეს მოლოდინები მე არ მინდა რომ გაღრმავდეს და გაძლიერდეს. ჩვენი ერი არის შეგნებული, კულტურული. თქვენ წარმოიდგინეთ ენა, რომელიც ჯერ კიდევ თარიღდება 284 წლით, მას კიდევ მეცნიერები ასაბუთებენ, რომ უფრო შორეულ წარსულში აქვს ქართულ დამწერლობას ფესვები. უფრო შორეულ წარსულში. ეხლა არსებობს მეცნიერები არიან, რომლებმაც ენის წარმოშობის, ენა რა იყო უფრო, ჯერ სიტყვა თუ ენა, თუ ჯერ რა იყო პირველი. რა თქმა უნდა, დამწერლობა ჩვენ ძირძველ, ჩვენს როგორც ძირძველ ერს კულტურულ ცივილიზებულ სამყაროში დღეს შეიძლება დაბეჯითებით ითქვას, რომ ჩვენი ენა უძველესი ენა არის, ერთ-ერთი უძველესი ენა. რასაც არითმეტიკული, რასაც ასტრონომიული, რასაც ლოგარითმული კვლევა ძიებები
დღეს თუნდაც იმ ასო მთავრულში ჩვენ დამწერლობაში მათემატიკური მიდგომებით არამხოლოდ მოდელირებით გრაფიკით სწორედ რომ ასტრონომიულ მოვლენებში რეალურ მოვლენებში დათარიღებული მომხდარი ფაქტებით არის გადაყვანილი და ციფრული მონაცემებით ჩვენი დამწერლობა უფრო შორეულ წინა პერიოდებიდან იღებს საფარს. Да შეეხება ჩვენს კულტურას, რომელიც დღეს ღრმადაყენებს სახეს საკეთს ჩვენი პროფესიონალიზმის რაობის შესახებ, ჩვენი განათლების სისტემა პირდაპირ უნდა ითქვას, რომ თავისუფლების ფონზე დამოუკიდებელი საქართველოს განათლების სისტემამ მრავალი ფორმაციული ცვლილებები განიცადა. განიცადა მივებით რაღაც პრინციპებით, ბოლონიას, ეს ნაციონალების დროინდელი პრინციპებით, მე საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს, მაგრამ აი ამ პრინციპებში ნაკლებად სავარაუდოდ გამომჟღავდა ჩვენი თვითმყოფადობის, ჩვენი ისტორიის, რაც თქვენ ძაფრად გაამახვილეთ ყურადღება. ჩვენი თვითმყოფადობა, ჩვენი კულტურა, ჩვენი ისტორია ტრადიციების ხელყოფით მოინდომეს ამოგალეჯვა აი ამ ჩვენი თვისობრიობის და ახალგაზრდობაში გადაჩანერგეს ის რომ ჩვენ ახალი თაფურცელით ვიწყებთ ჩვენს ყოფიერებას. ეს ყოველთ დაუშვებელი და ყოველთ მიუღებელი იყო. განათლება არის წინაპირობა ჩვენი სპეციალისტებად ჩამოყალიბების, ჩვენი თავობის სპეციალისტებად გახდომის შემდგარი სპეციალისტებად მომზადების შესახებ. ჩვენი თაობები ეხლა მე მიყვირს ყოველთვის და აი ამას ვამახვილებდი ყურადღებას. ევროპის ესტეს უნივერსიტეტ გავლილი, ამერიკის შეერთებული შტატების კურსები გავლილი, იქ დაამთავრა, აქ დაამთავრა. რატო ბატონებო? უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები, ჩვენი ქიმიკოსები, ჩვენი ფიზიკოსები ნაკლებ წარმატებების არიან ევროპაში და თუნდაც ამერიკაში? თუნდაც ფუნდამენტალურ მეცნიერებაში წარმოდგენილი? პირიქით, ისინი როგორ ჩვენ ვიყავით ფუნდამენტალურ მეცნიერებაში უძლიერესი, როგორ ჩვენ ყავდა ძლიერი მათემატიკოსების გუნდი, ფიზიკოსების გუნდი, ქიმიკოსების გუნდი, წამოვიდა ეხლა ბაზრის სეგმენტმა მოინდომა კაპიტალიზაციის პირო კაპიტალიზმის აი ამ ფორმაციაში მოითხოვა ეკონომისტების. ჩვენ რა სკოლა ეკონომისტების? ცუდი სკოლა ყავს. თუნდაც ათს განსვენებული თქვენ წარმოიდგინეთ ვებერთელა წიმვალე მეცნიერის, აი მე ჩემ მე გული მტკივა იაშას, იაკობის, მესხიას. იაკობ მესხიას სამეცნიერო ეკონომიკური ფორმები, ახალი სამეცნიერო კულევები. თუნდაც ეს ადამიანმა, თუნდაც ეკონომისტი არ იყო, ეს სტუდენტის ენაზე გასაგები ენით ჩამოყალიბებული ღრმა ფილოსოფიული შემეცნების, სახელმწიფო მოწყობის კრიტერიუმებით, ფეს გამდგარი რაღაც გამდიდრებული ნააზრები, ეს არის საოცრებები. აი ამ თეორიულ ფუნდამენტალურ ეკონომიკურ კვლევებს ვერც ერთ თანამედროვე შრალად თუ წაიკითხავს ფორმულებით, თანამედროვე დღეს ეკონომიკურ ახალ სამეცნიერო სტატიებში, პუბლიკაციებში ვერც ადვილი. აფთანდილ სილაგაძე შვენიერად ეკონომიკური მიმართულების ჯიბუტი მიხეილი ცოტა მისი ხედვები უფრო ორიენტირებული არის მემარცხენეობისკენ, ლიბერალური უფრო პოლიტიკა უფრო უჭირავს, მაგრამ ის ღრმად მცოდნე ეკონომისტი ახლა. აი ესეა ჩვენი სპეციალისტები სამწუხაროდ დაუფასებლები არიან. აი ბატონო პატა, მე მინდა თქვენ თანკეთან ხოთ აბსოლუტურად თქვენს ნათქვამში და განსაკუთრებით ბოლო ნაწილში და იმ ეკონომისტებთან მიმართებაში ახლა მე გაცილებით უფრო მაქვს იმ ბედნიერება, რომ მე როგორც ეკონომისტი ვიცნობდე იმ მოაზროვნე ეკონომისტებს, მაგრამ ჩვენ დღეს ყავს ესეთი ეკონომისტი, რომელიც საბედნიეროდ ჩვენს გვერდით არის, ბატონი ნოდარ ჭითანაო.
Ուարասամութ, գետան, նողորգ է գատրում։ Հանավաց է, շոմեպս վինց իչնով դա, վինց իսաղում։ Ուդիտեսի, մապատի ես, բատոնում ուրման, ուդիտեսի պիրովն է բանց։ Պատոնում ուրման, այի եխլար ոգոր արիս, շեպար պարդոբի թոպիս ու պիրատեսովա, ոգորի է նախետ, դրոյիս խոյելա մովլենես նոտարը չիտանավաս ապսոլիտուրատ խետվեպի ուսերեպս, աղաց աթիցալի տադրես, շիա պասեպս, մովլենեպս, Աղքմա, դա դավուջերեպելի մեջ են էպա խոլմ է, զումջեր, զուստատ էրդի էրձ է, ծինադադեպաս, ռում միխվել, ռիտմուլա, տան մի դերովիտ, սորետ խովեց լի ուրա, զուստատ իգիվ է շետեք ոպրվվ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 վ ծխոնեպուլ է, ածգանսոնեպուլի եշը մեսքի ասիա, որիսաց միդիս ադամիանի, խողոտույս ակցենտեպի մեր է մախուլ դեպա, կետը դեպա, մազ է, ուրով դապարայիցի, դապասեպա մեր էրդեպա, դապարա չեմշի ուծպատ, մոմենտ ալ ուրատ, Հոմ խայլազ է բումբերազ է ինձ արիս, չու ենի դարգևիս, սոպրիս մեորնովի դան, գադամամուշաբեր եմ լեծոլովի դան, սուբուկիմ, ձիմ է, կոպ էրիրեպիս, մի մարդուլ Չիտանավա։ Մարդալի զանդեպետ։ Հես, բումբերասի կացի կավտես, դա մաս էկոնոմիկ ուր սագիտքերս, հես, խելի սուպալիս, նեպիսմերից արմումատ գեներ, արմի խվիտ, արմի դիոտ է, կվիրաշի էրտխել, անդվեսի որջեր Եսհետի հաղացա ամ մոնակոյթիս հաղաց կանզոգադեպիս իսկամի չինար հաղացա եսհետի ազրի մոմի միտարով, այխլա բատոն պատաս Սավուբրիդան իս չէ խո ագեր ուկանասնելի ուտկատ ասիցել ասորմոզդացրիս չունա իլիաս Դա համովետրոս ուպրոտ ձարյան շորելուց արսուլ շիտ սեղա դամցեր լոբիս արմոշ հոբազը դա ասեշեմ դեք, ուպրոտ մեի միստք մամին դարոմ, այլ ասաս թխեմ ձան էպ դիտրոմ, նեպիս մերի գանվիթարեբա, եմ խարեբա տրադիցի Դա մաչորիս ասև է իլապարակա դղևանդել պոտենցիալ զեցարա, ուտխատ իգիվ է իս մեծները բիր ումրեպիտ չամոտուալար, ումրեպիտ զոգի ախալի ծոտախնիստին ծասուլի ամքեղնի դանդա զոգի դղեսացոցխալի Հոդա, ռագվակլի է մաշին, մեմ այնց մգոնի արով, գվակլի է պիրվելրիկշի, ասոտկատ պոլիտիկուրի նեբ առարիս, կամոխատուլ իմք էտրատ, իսև դա իսև էխլավ, թեն արմի իղոտրով արսեպուլ խելիս ու պրեպասուա կրիտիկ եպ դետես, զոգադատ պոլիտիկուրի սիստեմիս կրիտիկ արի, արարի, կոնգրետուլատ էրդի պարտի իս բրալի ան ռաղաց ասետ, խոլդա, արա, էրդի պարտի իս բրալի, պարտի աստու դավարքմ է, թույսի բրալի ծարի մարա, իս սաբետներով ասոտուկա, թուկ է, իմիս բրալի ծարարի, մագրամ դիդի բրալի, ասոտուկա, դիդի ծրիլի, թու շելը բասետքաս, թումսա դիդի ծրիլի, աղաց շենատանի ասուտքոտ, կարգիտասուտքոտ, ամ պոլիտիկուրի նեպիս առարսեպո բաշի դա, իմ առաստորգանույթարը բաշիր, ատխանում դա իմ ձալաս մի ուզգույս ռոմլիս խսեն է բացմի արմին դա, պոլիտիկուր ձալաս ացվե Նտքեմ ձանետրով գարգողուծիլաթով մետիմ խարդաչ էրացքի մոյի պովեսու, էխլավով իդրե որյատաս տորմեց էլսու,
მაგრამ სტატისტიკურად ასე არ არის. მაშინ შეიძლება ეს იყო ადმინისტრაციული რესურსი მათ ხელში იყო და ამის გამოყენების თქვა ბრალია ის შედეგები. დღევანდელი შედეგები მართალი გითხრათ ეს 26-27% ჩემთვის პირადად მოულოდნელი იყო და ცოტა შეუძლებელი. თავზარდამცემი იყო შეიძლება ითქვას რომ ნუ თუ ჩვენ ქვეყანაში ამდენი ადამიანი ვერ ხვდება იმას, ასე ვთქვათ, აი საკუთარი თავის მტერია პირდაპირ, იმიტომ რომ აი წარსულს, აი გუშინდელს, გუშინწინდელს და თანაც ბნელს და ცუდ წარსულს, ასე ვთქვათ, აძლევს ხმას, ხო? აძლევს ხმას იმას, რამაც ქვეყანა მიიყვანა კატასტროფის და დანგრევის პირას, რა. Ну თუ მეოთხედზე მეტი საქართველოს მოსან თუ არჩევნებზე მოსული მოსახლეობის, ასე ვთქვათ, ხო. აი ხა ეგ მომენტიც არის არჩევნებზე ვინ მოვიდა. ე განსხვავება 2012 და ამ წლევანდელ არჩევნებს შორის ის იყო, რომ დასწრება იყო შემცირებული წელს. კი. ხო და აი ეს გაზრდა პროცენტების ვიღაცეების შეიძლება ამითაც არის გამოწვეული, რომ თვათ იმას თუ ყავს ვიღაცა მყარი სექტანტი ამომრჩეველი, ასე ვთქვათ, რომელიც იმისია და რაც არ უნდა ქვეყანა რომ გადაბრუნდეს, მაინც იმისი იქნება. ის მაინც მოვიდა და ვთქვათ, ვიღაცა უფრო ნეიტრალური და ზოგადად ამომრჩეველი, ის მაშინ რომელიც მოვიდა, ის ახლა არ მოვიდა. ხო და სწორედ აქედან გამომდინარე, ახლა ყველაფერი, რადგანაც ყველაფერი და მათ შორის პოლიტიკური სისტემაც უნდა განვითარდეს და უნდა დაძლიოს ის წარსულის, თქვათ, უარყოფითი მომენტები. თუ აი ამ არჩევნების ალბათ დადებითი შედეგი ის იქნება, თუ შემდგომი ნაბიჯი გადაიდგმება, ეხლა მე რომ მკითხო, ამდენიც არ იყო საჭირო და ეს 1-4 წლიანი პერიოდი საკმარისი უნდა ყოფილიყო, რომ ის ბოროტი ძალა მთლიანად დასამარებულიყო და გამქრალიყო ასე ვთქვათ ქართული პოლიტიკური რუკიდან, მაგრამ რაგი ეს ვერ მოხერხდა, არა? როგორც მინიმუმი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგას, არა, იმისთვის, რომ ამ აი ასე ვთქვათ ამ უკაცრავად პასუხია და პოლიტიკური და სინამდვილეში რაღაც ყაჩაღური ძალის გავლენა პოლიტიკურ პროცესებზე იქნეს მინიმიზებული, ანუ იქნეს დაყვანილი მინიმუმამდე. ამიტომ მე მნიშვნელოვნად მიმაჩნია, რომ ამომრჩეველმა აქტიურობა გამოიჩინოს მეორე ტურში და არ დაუშვას, ანუ არც ერთ საარჩევნო ოლქში არ უნდა მოიპოვოს ამ ბოროტმა ძალამ გამარჯვება. იქ გამოდის, თქვათ, მის წინააღმდეგ ქართული ოცნების წარმომადგენელი თუ ზოგან იქ დამოუკიდებელი კანდიდატები და ვიღაც, არა აქვს მნიშვნელობა. თავარია, რომ ამ ძალამ, აი დღევანდელი პოლიტიკური, ალბათ საქართველოს პოლიტიკური განვითარების დღევანდელი ეტაპის, ესე ვთქვათ, ზეამოცანა, სვერხზადაჩაურო, ანუ არის ამოცანები მიმდინარე და არის გენერალური ამოცანა, არა? ალბათ სწორედ ეს არის, რომ ეს პოლიტიკური ძალა წავიდეს, ასე ვთქვათ, არენიდან, მოუსავლეთისკენ და ესე იგი უკან მოუბრუნებლად, ხო? ეს იქნება დიდი მიღწევა და მაშინ ჩვენ შეგვეძლება ვთქვათ, რომ 2016 წელმა, ასე ვთქვათ, მოიტანა 2012-თან შედარებით რაღაცა სერიოზული პროგრესი. ეს აუცილებლად უნდა მოხდეს და მე ბოდიში ვიხდი, მაგრამ მართალია ჩვენი გადაცემა უფრო ზოგად თემებს ეხება, მაგრამ ვისარგებლებ ამ ეთერით და მოუწოდებ ჩვენ მაყურებელს, რომ მივიდეს მეორე ტურზე. სამწუხაროდ მე პირადად, სამწუხაროდ გერა სასიამოვნოა, რომ ჩემ ოლქში ქართული ოცნების კანდიდატმა გაიმარჯვა და აღარ ჭირდება მეორე ტური, მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ არ შემიძლია მივიდე, ხო, იმიტომ რომ მივიდოდი სიამოვნებით, ხო, ჩემთან ვერ გაიმარჯა სამწუხაროდ პირველ ტურში, მაგრამ მეორე ტურში ჩვენ უფრო მეტ მობილიზებას. ხო და ამას ვამბობ, მე პირადად მოკლებული ვარ ამ შესაძლებლობას, რომ მეორე ტურში მივიდე. ჩემი კანდიდატი იყო ზაზა ხუციშვილი და ის გახდა უკვე 50.5%, ასე ვთქვათ, არჩეულია უკვე დეპუტატად, ამიტომ მე 30 სექტემბერს მე არავითარი საქმე არ მაქვს არანაირი და ისა, მაგრამ რო შემეძლოს ეხლა რომ ამ ორ კვირაში თუ სამ კვირაში გადავწერილიყავ ის რეგისტრაცია შემეცვალა სადმე სხვა ოლქში, რომ იქაც, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მართლა არა? ეხლა წარმოიდგინეთ, ღმერთმა დაგვიფაროს და ეგრე არ მოხდება ალბათ, მაგრამ საკმაოდ დიდი რაოდენობაა მეორე ტურში გასული, ასე ვთქვათ, ისეთი კანდიდატების, რომლებიც აი რო წარმოიდგინოთ თეორიულად, რომ ყველა მათგანმა გაიმარჯვოს, ესე იგი ეს პროგრესი კი არა, შეიძლება 2012-ზე უარესი პარლამენტიც კი მივიღოთ, ხო? იმიტომ რომ 50 საარჩევნო ოლქშია, ხო, მეორე ტური და აქედან 1-40-ში მაინც ხო არიან გასულები, არა? ისინი არა, ისინი 30 არიან. 30. მე 30 რო დავუმატო იმას, ეხა ღმერთმან უკნას და ყველა რო მოიგონ. პარლამენტში ესები 40. ხო, ესე იგი მეტი იქნებიან ვიდრე წინა პარლამენტში. 27% 27.3 და
Ну да я заребат, ми виднен, и ми том ром квернис, момавали, моитховс имас, ром исрац, ари гушиндели да, гушинциндели да, амаведрос арис им гушинац да гушинциндац, что суди его, гушиндели шелеба игос, этапи ромели, цукат, арги его, да гавиарет да. Амшем тхоаши, арамарто гушиндели, арамет плюс киде в бороти, да, плюс укантамцеви, а со ткат регрессиста, квернис, дангревис да ганат гуребис гамомцеви, хо, ай ам Залас максималурат чавцет лахвари да, а со ткат миуахциот имас, что минималурат певрату про наклебат игос сармодгенили ам парламентши видре игоц инаш. Хо, эс ауцилебелия да, асет чем тхоаши, албат, ай рац, ткат тхоем бзанет, да плюс, ай нормалуре, намдуйли арасам таробо сектори туше икмнеба, мартва сазога доебриви, ромелиц, рагаца пондебис дагуэтитар ше икмнеба, да ше икмнеба, мартва сазога доеба ше арсебули рагац дагуэтебис ту мотховнилебебис ше сабамисад. Асет тавробастан эртат, сазогадоебис гаактивуреба, джамши албат мокцевс им гаремос, роца из политикури неба, разец тхоем занебдит, чамокалибдеба да, из потенциали ромелиц гаачни ам кхеганас икнеба атвисебули максималурат, хо. Цинамдек шем тхоаши, эс потенциали дарчеба, тхоем занет ро амдени цлис ганмалобаши, шецдомеби иго дашвебули, арико из политикури неба ратчирдебода кхеганас да, эс потенциали рчебода, асе вткат сагац маргинализебули да, перифериязе да. Ай чуен давзарадит, хотон эйракли. Центрчи идга халхи ромелиц азрзеари го раунто да амкоганас да радиде буд. Туди ях батм зане. Ях тхем зане тех. Ходи што та зел чарта гамо ми виде. Улма батоно. Ехла. Чен диалогши, тхем диалогши. Хази гаусвит. Момавали таубе бит шедаре бит аспекте бит гаакете тик маграм. Чем ти сехла тхем разб зане ту фру ахали. Ахали хедвакиера, упро ахали Сота и сети хелчаса чиди, азари, амекуя таке гамичида. Ай тхем занетру израильши тхес, айс сахарцы поромельмац, урията улицалебис мигма ена дагарга, соре тена агидгина. Урията сицелис укардели дагаргули ена агидгина цейповес. Ай, сахаребис дрос упе, ай. Калупен хвалат. Ромелзе мола пара ке халхит сагер тхетис райони сопел кандаши агер. Кандаши агер. Арачоуле. Танамеуле енес. Да, мати танаме мамуле би Сирияши да Ирахши айам ISIS-ის მებრძოლებმა გენოციდი მოუწყვეს ფაქტიურად ბავშვი და ქალი არ დაინდეს, იმიტომ რომ ქრისტიანები იყვნენ და დიახ, აი რა მინდა პარასა საშინელება რო არის იმანზე ვამბობ. Да ბატონო ირაკლი, რაზე მინდა გავამახვილო ყურადღება ახლა. Нахет Сталинба. Наха რომ ცოტა ებრაელები, ებრაელი ხალხი ისრაელის ებრაელობა იყურება უკვე დასავლეთისკენ ძალიან დაიწყეს ხურება, მაშინ გაავლო ხაზი და შექმნა პალესტინაში პალესტინის სახელმწიფო იქვე მეზობლად. ჩამოიყვანა მთელი ახალგაზრდობა და ლუმუმბას უნივერსიტეტი შეუქმნა მოსკოვში. Და აბსოლუტურად ყველა ახალგაზრდა უკვე სოფხედველობით შეტრიალებული და გაუშვა ისევ სპეციალობით ყველა გავლილი იყო საათ. Садат ченем сатаребен, ехла ик садат чадиан, эти ори сами квирит. И садат сва... Садат сва... Схвадат виртва кунда. Схвадат виртва кунда.
ეხლა დღეს რა არის? აი რომ დაინახა რა ებრაელებს, ნახე ებრაელებს რა განსაცდელი აქვს გადატანილი ბატონებო. ებრაელმა ერმა რომ ნახა უკვე ხფარი და მახვილით არ გამოდის დასუსტდა უკვე სახელმწიფო და არ გამოდის არაფერი. გადააგდეს ფარი და მახვილი, მოკიდეს არშინ სხელი და მოედეს მთელ დედამიწას. გაძლიერდნენ სხვადასხვა ქვეყნებში, გადაირჩინეს თავი, გაძლიერდნენ ეკონომიკურად, ფინანსურად, რამე თუ საშოვარი და შოვნა, ვაჭრობა. ჩვენ კიდე იმ პერიოდს ვაჭრობის ბიზნესი ყოფილა, ეს ახლა მივხვდით გვიან, თურმე ეს ყოფილა ბიზნესი. ჩვენ ქორვაჭრებს და ბარიგებს ვეძახით. ესე გამზარდეს. 93 14 არის ეგ საბჭოთა ხელისუფლება. საბჭო ესე გამზარდეს 93 დენ ეპოქას არა ისინი. რა თქმა უნდა, მეტოთქვი მე ეს. სამდენად უსრებდნენ ეპოქას. ნახეთ საბაზრო ეკონომიკა. საბაზრო ეკონომიკის პრინციპები თავისუფალი. ჩვენ ახლა არტელშიკებს, ცეხავიკებს იჭერდნენ ლაზიშვილები, აგერ დაიჭირეს ლაზიშვილები, ჩააგდეს, ჩააყუდეს ციხეში. და ის კაცი დინამო სტადიონს, პატარა საქსოვი და რადგარი ჰქონდა. ქსოვდა და კერავდა. და სტადიონი აშენა და ყიდდა. ამაში რა იყო ეს, მაგრამ ეს მარცხენა შემოსავალი. ბიუჯეტის ფული შეკუნდა ოფიციალურადაც და არაოფიციალურად. თურმე ეს ყოფილა საბაზრო შემოსავალი. ხო, მარცხენა უშრომელი, ლევი შემოსავალი. აა, ლევი აქვს. აა, უშრომელი ეს. არა, ხო და საბაზროს საბჭოთა ხელისუფლების დროს ჯერ კიდევ ხა მე ცოტა არ ვიცოდი ხოლმე, არ დაგიდევდი რაღაც რაღაცებს, ცოტა თამამი ვიყავი სტუდენტობის და იმის დროს და ერთთან მომივიდა კამათი. აიო, ვისაო, გლეხისგანო, იმაში სასოფლის მეურნეობის ბაზარში რა, საკოლმეურნეობის ბაზარში. გლეხისგან ყიდულობსო და მეორე ყიდის ორმაგათო და ისო. ბიჭო, მე ვთქარი, გლეხი არის ეწევა სოფლის მეურნეობას. გლეხი დახთან არ უნდა იდგეს. გლეხი რო ჩამოვა კალაქში და ამ თავის საქონელს, ის ბითუმად რომ გაყიდის და წავა უკან, იქ უნდა იმუშაოს იმან არც ერთი დღე არ, ის თუ აქ დადგა დახთან და 1-2 თვე გაატარა კალაქში, ის საქმე არ გაუკეთდება, ხო, იმიტომ რომ იმას ყოველდღიური სჭირდება და ეს კაცი მე ვთქარი, ამას რო ყიდულობს, მერე ხო დგას დახთან, რო იყიდა ტონა და ყიდის კილო-კილოთ და ამას აკეთებს მთელი ერთი კვირა თუ ორი კვირა, ეს შრომა არ არის? არა, ეგ რა შრომაო, ხო არაფერი შეუქმნიაო. მე ვთქარი, მაშინ ერთ კითხვას დაგისვამ. სახელმწიფო მაღაზიები როა. მაღაზიები ხო არის? მე ვთქარი, უნივერმაგი ისა ისა. გამყიდლები რო ყავთ დაქირავებული, ხელფას რაში უხდი? მე ვთქარი, დახთან დგას ისიც და ყიდის. ეს თუ შრომა არ არის, მე ვთქარი, მაშინ ესე იგი ის არის, რისთვის იღებს გამყიდველი? შეულებრივი ოფიციალური სახელმწიფო მაღაზიის გამყიდველი რაში იღებს ხელფას? ესე იგი, სახელმწიფო საქონელს რო ყიდის, ეს შრომა და ხელფას იღებს ამის გამო და თავი თვითონ იყიდის და თავისას ყიდის, ეს აღარ არის შრომა. უშრომელი შემოსავალი მეთქი. ბუნებაში არ არსებობს ეკონომიკის კანონებს ეწინააღმდეგება, იმიტომ რომ არაფერი თუ არ იქმნება, არაფერი და არაფერს ღირებულებაც არ აქვს და ვერც ფული ვერ გაჩნდება იქადა. ეს არის აბსურდი, უშრომელი შემოსავალი. ჩაბუამილიჯიც აქვს ეს კარგად თავის წინვალე შემოქმედებაში. დათა თუთაში ეში აქვს წკინვალეთ ეგ აღწერილი. ხო, მანა ეგ ვიყიდე აბაზად ხა და მივყიდე სამაბაზა თუ. ახსოვთ ხო ეს? ეს. წავიდა ხუთაბაზად გაყიდა. სპეკულანტი. ხუთაბაზად გაყიდაო და უნდა გენახა შენ იმის თვალებში ჩამდგარი სიხარული. იმ ხუთაბაზად მიხირდაო. გენიალური მომენტია. აი. ეხლა რა ხდება? ის რაც თქვენ დროულად ხაზი გაუსვით ეხლა ამას კარგ მოწესრიგებულ სახელმწიფოში კარგი კონცეპტუალურად შექმნილი პროგრამის მიხედვით სახელმწიფო უპირობოდ თავიდან უნდა აკეთებდეს რაც ჩვენ ვბრძანეთ ახლა, რაც ირაკვიმდა თქვენ წამოჭერით, ერთად ერთობლივად წამოჭერით. ამას ქვია ჩვეულებრივი ენაზე კოოპერირება. ეს არის სორია. გლეხი ყოველთვის ასაზრდოებდა ქალაქს, როგორც თავისი საკუთარი ჭარბი პროდუქტით, ფრინველის კვერცხით, რძის ნაწარმით, რძის პროდუქტებით, ხორცით და ასე შემდეგ. ხილი და ბოსტნეულით. ასევე ის სულიერად ასაზრდოებდა ცივილიზაციის აი ამ ცენტრს, ქალაქს. და ყველაზე უფრო ცივილიზაცია
აი იქ იყოს ორეთ სიწმინდეებთან დაახლოებული ცივილიზაცია. აი რა არის ახლა ეს პერიოდი შემოქმედებითი საქმიანობით. გლეხი წელგამართული იყო და ყველა მუშა მოსამსახურე, ყველა დახთან დგომით და ყველა დასგასთან დგომი აბსოლუტურად შერმწყურვალი არის. დაპურებული იყო თავიანთი შრომის საფასურად. მაგრამ მოთხოვნილებების აი ამ ზრდა ზარდ პირობებში აუცილებელს წარმოადგენდა სწავლა განათლების მიღება. ეს უკვე ხელმისაწვდომი იყო ყველასთვის, გლეხის და სოფლათმაცხოვრებელთათვის. მაგრამ გაზარმაც დაერი, გაზარმაც და მომავალი თაობა. აი ნახე რა საზრუნავი აქვს ახლა ჩვენ, რომ ვამბობთ ისრაელს. 17 წლის გახდა და მას უხარია ის თავის შეგნებით სამშობლო ჯარში მიდის ქალი და კაცი. იარაღი აქვს და დღედაღამ იგიცავს თავის მიწაწყობს და იცის რომ თავის საკუთარ რა თქმა უნდა თავის საკუთარ ეხლა 1000 ეს საფრთხეები რო გაჩნდა მაპატიეთ რომ ჩაგეჭერით და აი ეს ისლამური თუ აგერ რუსეთიო და რაღაცა შვედეთს შემოუღია საყოველთაო გაწევა. ანუ ის ქვეყნები, რომლებიც დიდი ხნის წინ გადავიდნენ ამ საკონტრაქტო პრინციპზე და არმია ყავდათ მცირერიცხოვანი, საყოველთაო გაწევაზე გადადიან და ჩვენთან ვიღა ერთი მინისტრი ცოტა ხნის წინ აქ ამბობდა, რომ სათუნდა საქართველოს ბიჭო, რა შემორტომული შეოხერო და რა ქვია არ გიდან საყოველთაო, აბა 5000-იანი ჯარით წანესის ბრძოლა ვერ მოიგო იმან ერეკლე მეორე, ხო? ხო და ესე იგი აი მან დავარგა ჩადებული და ეს ჩვენ არ ვიცით სამწუხაროდ. აა განზრახი იყო თქვენ ეს ხო შეიძლება არ ვიცი. არ ვიცი. მე საერთოდ არ მიყვარს ეს კონსპიროლოგია და ისა, მაგრამ ნუ როგორც მინიმუმი უკეთეს შემთხვევაში სისულელე იყო და ხა განზრახი იყო თუ არა, ეგ კიდევ ცალკე კლევის საგანია და ბატონებო, მე ბატონ ირაკლი ახლა ახლა ისეთი საკითხები წამოიჭრება ხოლმე და წამოიჭრა, რომ მართლაც ყველა არის აბსოლუტურად გულთან ახლოს მისატანი. ჩვენ ახლა მის ამოწურ ალბათ არ შეგვიძლია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ერთი ძალიან მენიშნა ამ დღეებში გავრცელდა, სხვათაშორის კი რამაზიანად გავრცელდა რამაზ შეკვაძესთან ინტერვიუ. ეს სოციალურ ქსელში იყო რამაზ შეკვაძე. იახ, ჩვენი რამაზ შეკვაძეს სულნათი გავრცელდა ინტერვიუ და მას ეკითხებიან და სხვათაშორის ასეთ რაღაცას პასუხობს ის, რომ რატომ ხდება, რომ მაინც და მაინც პოლიტიკოსებმა, ეგრეთ წოდებულმა ახალმა გამომცხარმა პოლიტიკოსებმა, იციან ყველაფერი, იციან სახელმწიფო როგორ მართონ, ქვეყანა როგორ შექმნან, როგორ აწარმოონ და უშუალოდ ეკონომიკას როგორ გაუძღვნენ, კულტურა, ყველაფერი რატომ იციან ამ ხალხმა. სად არის პროფესიონალიზმი და პროფესიონალიზმის, ესე იგი სიღრმე, ხო? პროფესიონალიზმი თავისთავად ნიშნავს, რომ შენი პროფესიის პროფესორი ხარ, ხო? და რატო შეიძლება ესეთი კითხვა რამაზე? აი ამას დაუსვედეს კონტექსტში, ამან ისე კარგად და ისე ლამაზად თქვა. მე მაგალითად ვიცი, რომ დღეს კონკურენცია კი არსებობს. რატომ არ კი პოლიტიკაშიც არსებობს კონკურენცია, მაგრამ სამწუხაროდ და საუბედროდ მე ასეთი პოლიტიკოსები მე მხედველობაში მაქვს და უშუალოდ ის ვისაც ძალიან ბევრი ამბიციები გააჩნია და ნუ ახლა ზოგიერთ პოლიტიკოსს ვერ მოусვენ, ხო? ხომ ასეა. მაგრამ ამ პოლიტიკოსებმა რამე ჩვენ ბუნებრივი ახლა ჩემ პარტია არ მყავს ხედველობაში, იმიტომ რომ სხვა თუ არაფერი, ბატონო, ვადა თქვენ დამეთანხმებით ერთ რამეში, რომ არ შეიძლება აქ ვიღაც ვიღაცებს და მართლაც ჭკვიან თავებს, იცით, აი ზუსტად ის ილიასებური აზროვნებით და სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანები, თუნდაც ეკონომიკაში სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანები ერთეულები ყავთ. აგერ ფერადურ ბძანე და მე ხა სულ რეკლამა სულ ჭირდება ბატონო დარჩიხანავა ჩემო. არა, როგორი დარჩიხანავა შრომებს ვიცნობ. მე ლეუჩიქავა შრომებს ვიცნობ, იაშა მესხია შრომებს ვიცნობ, ლადო პაპავა შრომებს ვიცნობ. თანდილ ცილაგაძე შრომებს ვიცნობ და მე ყველა მიხეილ ჯიბუტის შრომებს ვიცნობ და მე ახლა აქ რა არის ეს ბძოლა, კვლევა, აქ არ არის ის რომ აი დაუშვათ გამზადებული, მაგრამ მე მაგალითად აი ამ ყველას ძალიან დიდ პატივს ვცემ, მაგრამ ძალიან ყველგან შეიძლება ყველასგან რაღაცა რაციონალური მარცვალი ამოვიღოთ. ჩვენ მაინც და მაინც დამოკიდებულები ვართ იმაზე, რომ აი რა ხდება წარსულში, რა ხდება წარსულში კი რა ხდება სხვა ქვეყნებში. აი ახლა მიწავიდა ის კაცი წარსულში უყურებდეთ, კაი იქნებოდა, მაგრამ ჩვენ სხვა გერმანიაში, გერმანია სხვა პრინციპით მუშაობდა, სხვა ეკონომიკა და სხვა დონე გააჩნია მას. ამერიკა სულ სხვა სამყაროა. ჩინეთი სულ სხვა სამყარო გახდა, ხო ვიცით ახლა? იაპონია სულ სხვა რაღაცა. აგრეთ ჩვენ ყველაფრით ერთად გადმოტანა არ შეგვიძლია, მაგრამ მოდი დავერყნოთ ჩვენ რაღაცა ძირითად საზირკოს საფუძველს დავერყნოთ და მე დავეკითხოთ ამ მეცნიერებს, მაგრამ
აი მეცნიერებს დავეკითხოთ. აი ხო მაგალითად მე საიტკენ ვიყავ ჩემი საუბარი. სად არის ჩვენი ხსნა? რა რაში უნდა იყოს ჩვენ? ჩვენ რომ გვეგონა რომ ძალიან ადვილი იყო თუმცა თავისუფლებაა მთავარი თუ არა მე ჩვენ ვიცხოვრებთ დღეს ახლა მე ეკონომისტი ვარ და ახლა მე ცოტა სხვა კუთხით უყურებ ამას და სხვა ინფორმაციული ბაზა გამაჩნია ამისი რომ აი დღეს ჩვენ ძალიან ცუდად გვაქვს საქმე ერთხელ რომ ჩვენი მთლიანად საგარეო ბრუნვის აი სავაჭრო ბრუნვის თუ საგარეო სავაჭრო ბრუნვის 80% ესა შემოტანილი საქმე ანუ იმპორტზე არ ორიენტირებული დაახლოებით 20% არის ექსპორტზე ორიენტირებული. მე ახლა რა ვიცი ახლა ყველა ყველგან დადის, მაგრამ მე ზავდივარ ამ განსაკუთრებით აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს ამ ქვეყნებში ყოფნის და მე კი ქართული ღვინოებიც ვნახე და ბორჯომიც ვნახე, მაგრამ მე იქ არავინ არ მინახავს ისეთი რომ რეგები დამდგარიყო და უშუალოდ ეს ისა. Ну ეს კარგია, მაგრამ ჩვენ ბორჯომი ეს ამით მარტო ჩვენ ფონს ვერ გავა. ჩვენ ინტელექტუალური კაპიტალი გაგვაჩნია ერთ-ერთი ეს მოგცა ღმერთმა და უფალმა. თორე ჩვენი დაუშვა ბუნებრივი რესურსები ჩვენი რაღაცაები თუნდაც ჩვენი ოქრო ხო აი დაუშვა ხო საქართველოს ხო ოქროს აწარმოებს მაგრამ ჩვენ რამდენი ოქრო უნდა ვაწარმოოთ რომ გავყიდოთ და ამით ქვეყანას შევინახოთ და იმას აჯობო მაგადანს და კალიმას და იმას აჯობო ხო იმას აჯობებ შენ ყველაფერი თავერდო საინტერესო თემი ჩვენ ჩვენ სოფლის მეურნეობა გვაქვს ჩვენ სოფლის მეურნეობა გვაქვს ერთადერთი ილია ამბობდა აი ნახეთ ისე რა გენიოსი იყო ახლა ამ ეს კაცი მართაც იყო ეს მოვლენილი მოვლენა იყო ეს იყო პირამიდა და იმ პირამიდის ისტრიალეთ ახლა მაგრამ ვერ მოახლდა ჯერ მას მიწის და გუთნის საქართველოს ამას ამბობდა ილია. ილია იმას კი არაბობდა რომ ჩვენ ინდუსტრიაზე უარი ვთქვა. თქვა თვითონ ამბობს სხვათაშორის. ინდუსტრიაზე კი არ უნდა ვთქვა ჩვენ უარი, მაგრამ ჩვენ რაც არ უნდა გავაკეთოთ, მაინც მიწის და გუთნის საქართველოს შევიდოთ. ანუ სოფლის მეურნეობა აი დამიაროთ ბატონებო, თქვენ ჩვენი ახლა ტერიტორია რაც დაგვჭა, ჩვენი 20% ანექსირებულია, ну 70000 კვადრატული კილომეტრი, დაახლოებით ну 57000 კვადრატული კილომეტრი ტერიტორია დაგვჭა ჩვენ. ახლა რამდენია დამუშავებული და რამდენი რამის დამუშავება და მოყונה შეიძლება? სოფლის მეურნეობის პროდუქციით არ შეგვიძლია ჩვენ ჩვენი მოსახლეობა უზრუნველყოთ სამთავრზამ, ხო? ჩვენ ერთი აი ახლა უკვე დააკვირდეთ ალბათ თქვენ და დააკვირდებით რომ უკვე ყველაფერი ქართული ილევა. აი რა შეიძლება ვარსი ხელი რაღაცები იყოს, მაგრამ უკვე ეს პომიდორი იქნება თუ კეტრი იქნება თუ რაღაცა უკვე ნენა უკვე შემოდის ნენა უკვე შემოდის როგორ ის იმდენა ჰერბიციდები და იმდენი იმით არის გაჯერებული ქიმიკატები და ისეთ საშინელებებს დაუშვა ჯანმრთელობის ხელზე საშინელად მოქმედებს ადამიანის ჯანმრთელობაზე და გენ მოდიფიცირებული პროდუქცია შემოდის ძალიან ბევრი. ის ვერ მოახერხა ქვეყანა და მე დარწმუნებული ვარ რომ მე მინდა რომ ახალ პარლამენტს ვიმართო რომ მართლაც შემოიღონ ეს კანონი რომ გენ მოდიფიცირებულ საკვები რომელიც იქნება იმას მიეწეროს და ეწეროს იმას დიდი ასოებით რომ ის არის გენ მოდიფიცირებული და ისოდეს ადამიანმა რომ რაც ყიდულობს და რაც არ ყიდულობს მაგალითად აზერბაიჯანმა აღწელა ორგანიზერ ვალდა მე ვერავინ ვერ შეიტანა ოსაბჭოურ სიფცეში ვერსად ვერ შეიტანა ერთ-ერთი საქართველოს ნახეს ერთადერთი საქართველოს სადაც შემოავთო შემოავთო აი დესკვიტები და რაღაც რაღაცები მე ისეთ რაღაცებს ვკითხულობ ხოლმე ზოგჯერ გაუგნებული ვარ თურმე ჩვენ ეს ორცხობილები რო არის დესკვიკის და დესკვიკი ეხლა ეს გენმოდიფიცირებული ესენი ყველაფერი ანდა შეიძლება ნამცხვარი იყოს რაღაც ხუთი თვის უკან გამომცხვარი ნამცხვარი და დღეს ისეთი იყოს როგორიც დაუშვათ როგორ ახლა ქართველი ხალი რო აცხობს იმ სიმხელად ისეთ ნამცხვარი სად არის? საერთოდ ისეთი კვირი და ისეთი გემრიელი და ახლა გინახია თქვენ ერთი კვირის ნამცხვარი მე მგონი ოჯახში არავის არ აქვს, ხო? ახლა რატომ ამბობ ამას მე? აი ეს ჩვენ უნდა ვიფიქროთ ძალიან აი ამაზე. ჩვენი სოფლის მეურნეობა და ჩვენი მიწა რაც გვაქვს ჩვენ დღეს აფხაზეთის და სამაჩაბლოს გარეშე, ხო? ეს მიწა იმდენს მოგცემს, რომ ჩვენი მოსახლეობა მაინც უზრუნველყოთ ეს საცოფლო სამეურნეო პროდუქციით. აი ამისი რეალური გარანტია გაგვაჩნია და ამაზე ეს ზუსტად ბატონ ნოდარ ჭითანავას ისე კარგად აქვს თავის სოფლის მეურნეობის ასე იგი პრობლემებზე აქვს მას გამოცემული მონოგრაფია და ისე აქვს ეს ყველაფერი აღწერილი რომ მას წაიკითხო მე ალბათ ყველა ერთი პატარა პროფესორი ყველა გამოცემა ხო ეგარის რომ სამწუხაროდ ნუ ქართული სოფლის სოციალურ ეკონომიკური სტრუქტურა დაანგრია კოლექტივიზაციამ თავის დროზე და ესე იგი გაჩკაკრა
стимули, ასე ვთქვათ, კერძო ინიციატივის стимули, რომ ადამიანს მეტი ემუშავა, იქ შრომა დღეები და რაღაცა სისულელეები იყო და სხვათაშორის არ ცხვენოდათ კომუნისტებს, ეს არ ვიცი ახლა 20-იან წლებში და 30-იანებში მე არ მიცხოვრია, მაგრამ 70-იან და 80-იან წლებში იწერებოდა ოფიციალურ სტატისტიკაში, რომ აი საკარმიდამო ნაკვეთი რაღაცა რო ქონდა მიზერული, ხო, გლეხს? რომ იქ ნაყოფიერება იყო 30-ჯერ უფრო მაღალი ვიდრე იმ საკომეურეო უზარმაზარ მიწებზე. ბიჭო, აი კაცი 70-იანი წლები, ხო? ხო, მაღაზი არ იყო დაღნობილი ის აბაშის ექსპერიმენტი და რაღაცები, რაც გაკეთდა საქართველოში. ხო, იმიტომ რომ არ შეიძლება ახლა კომუნისტური კომუნიზმმა პირველ რიგში წააგო ეკონომიკის გამო, იმიტომ რომ ეს განსაზოგადოებრივებული ეკონომიკა არ მუშაობს. თუ არ არის კერძო დაინტერესება, თუ არ არის, ხო, ინტერესი თუ არ არის, კაცი, თუ აი ისის რომ მე ბევრს იმუშავებს თუ ცოტას, მაინც იმას მიცემენ, რა ხელფასს მიიღებს რაღაცა. ეს 70-იან წლებში იყო, მანამდე. ხო და კოლმეურნეობაში შრომა დღეებით ადამიანები 3-4 თვეში სიმინდის მოსავლის დროს, ეს აღწერილი არის, ეს ჩემი მოგონილი არის, სტატისტიკურად შეჯამებულია. 58-12-13-14 წლებში შრომა დღეებით ყიდულობდნენ 6 თვეში მანქანას. მერე ერთი თვის ხელფასით ყიდულობდნენ იმ პერიოდში შახტებში, ხარჩელისა და ტყიბულის შახტებში, ერთი თვის ქვეშ. ბიჭო, იმას გლეხობის მოსახლეობა სტალინის დროს პასპორტები არ ჰქონდათ და ქალაქში რო წასულიყო, უნდა კოლმეურნეობის თავმჯდომარისთვის ეთხოვა და ასეთი გზით ახლა ბანაკად თუ გადააქციე და იმად გადააქციე ბავშვ ხვართი შემოარტყი ქვეყანას, ადამიანმა თავისუფალი, აი თავისუფლებით დაიწყეთ, ხო, თავისუფალ ადამიანს უნდა კონდეს სტიმული, რომ მან ნებაყოფლობით იმუშაოს მეტი. და ამის სტიმული ერთადერთი ის არის, რომ იცოდეს, რომ მეც რო იმუშავებს, უკეთესად იცხოვრებს. მე და აბა, რა თუნდა ველოსიპედს გამოგონება კაპიტალისტურმა სამყარომ შეჯიბრება კომუნისტურთან მოიგო, დამთავრდა კომუნიზმი, განადგურდა კაპიტალიზმი, დარჩა. ხო, ხო და რო პირიქით რო ყოფილიყო, ეს რო кай ყოფილიყო, ეს გამარჯვებდა და ის გაქრებოდა, ხო, მაგრამ არა. ჩინეთში რატოა გამარჯვებული? ჩინეთი, იმიტომ ჩინური მენტალიტეტია, იმას კოლექტივისტური, ის არის აღმოსავლეთ. ის საბაზრო კონფერენციაც არის. დაამატეს ერთი რამ. კერძო საკუთრება შემოიღო და დამთავრდა, ეს უნდა გაეკეთებინა თაკა. მარქსმა თავი დროზე უმოკერძო საკუთრება. რა უნდა მაგაზია? მაშინ იყო მთელი მისი შეცდომა, მისი უბედური. ბერიამ და სტალინმა და ბერიამ კოპერირება. და არ უარყვეს ოპერატივები უნდა შემოიღო. ბერიას და სტალინს ჰქონდა ძალიან დიდი რეფორმები ჩაფიქრებული, მაგრამ რუსები მაშინ ბერიას განსაკუთრებით, ბერიას უნდა და სტალინის სიკვდილის შემდეგ თურმე რაღაც რეფორმების ჩატარება, მაგრამ კი, აი რასაც ჩვენ ვამბობთ, ეხლა შოუთან შეტაგებაში დამარცხდა და მიწების საკუთრება გრძელვადიანი არენ და იჯარა და საკუთრების ფორმა შერეული ფორმა უნდა ყოფილიყო. მაგრამ ესე იგი არ იყო ამ პოზიციაზე, არ იყვნენ სოციალ-დემოკრატები, ხო? და საქართველოსი შემთხვევითი ხო არისო, რომ 1918 წელს აღმოჩნდა 2 მილიონიან ქვეყანაში 195000 წევრი სოციალ-დემოკრატიული პარტიის, როცა იყო 2-3000 ბოლშევიკი სულ. ანუ ქართული მენტალიტეტისთვის ეს მესაკუთრეობა უფრო ბუნებრივი იყო და იმიტომ იყო ის ჯორდანიამ და იმათ, ახლა კარგად მართეს მეორე ქვეყანა თუ ცუდად, ეს მეორე თემაა, მაგრამ რომ გამოიმარჯვა ამ პარტიამ, იმიტომ გამოიმარჯვა, რომ ქართულ მენტალიტეტთან ეს ახლოს იყო და რუსი სხვა მენტალიტეტისა, რუსი კოლექტივისტური, რუსეთში სტოლიპინი ცდილობდა მე-20 საუკუნის დასაწყისშიო თემი დაეშალა, თორე თემი ჰქონდათ მე-20 საუკუნემდე. საქართველოს თემი როდის დაეშალა? შუა საუკუნეებში დაეშალა, არახსოვს არავის და იმის მერე ყველა გლეხს თავისი საკუთარი მიწა ჰქონდა და აზნაურს თავისი ჰქონდა და შემდეგ თავაც და ასე შემდეგ და ეს იერარქია იყო როგორც ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში არის და ასე რომ არის კი არა იყო შუა საუკუნეებში თქვა საფრანგეთში როგორც იყო დაახლოებით იგივე სისტემა იყო, ასე ვთქვათ, სოციალურ-ეკონომიკური ქართული. მაშინ როცა რუსული იყო აღმოსავლური წმინდა წყლის და ასევეა ჩინური და ასე ვთქვათ აღმოსავლური. ერთი ფაქტია მთავარი, ბატონო ირაკლი. ქართველი კაცი არის ინდივიდუალისტი, არის თავისუფალი შინაგანად და მას სჭირდება იძულებით კი არ უნდა აკეთებიო, საქმე უნდა აკეთებინო ისე, რომ თვითონ მოინდომოს, ხო, იცოდეს, რომ უკეთესად რო იმუშავებს, ოჯახსაც ცხოვრებს უკეთესად. ბძანეთ ბოდიში ბატონო, ბატა რაღაც. აი ერთი მთავარი. ბატონი მურმანის არაც და არ ამს არ ჩამithვალოთ საზოგადოებას ხო რაღაც რეპლიკის სახით ბატონმა მურმანმა ორიენტირი როგორც ეკონომისტმა გამოსახა ორიენტირი რომ მაგალითით მოიყვანა ის ბორჯომზე რაც იყო ნათქვამი რა გვაქვს ჩვენ ბორჯომი და ოქროც არა გვაქვს მართალი ბზარი ჩვენ კიდევ ერთხელ განმეორდები
და კიდევ ერთხელ ვიტყვი, არ მინდოდა ეს რაღაც ერთ და იგივე სახით, ერთ და იგივე რაღაც. მაგრამ ეს ცნობილი პიროვნებაა, ცნობილი ეკონომისტია, ცნობილი კვლევარი არის და მიწის საკითხები და ჩვენი თვითყოფადობის საკითხები ეკონომიკური აი ამ ასპექტში აქვს გადატანილი. ამიტომ ჩვენ უნდა თავი და თავი ჩვენი რა შედევს. იმ ყველაზე უპირობო ფორმულაში არც ერთ წარმატებულ ქვეყანას თავისი სახელმწიფოებრივი განვითარებას არ მიუღწევია საკუთარი ბუნებრივი რესურსების სტარტაპის სახით გამოყენების გარეშე. აი მაკროეკონომიკური კვლევები ჩვენ დასაბუთებული გვაქვს, რომ საქართველოს გააჩნია არა მხოლოდ მაღალი მინერალიზაციის სახით, არამედ დაბალი მინერალიზაციის ადამიანისათვის საჭირო დანიშნულების მტკნარი სასმელი წყლის სახით. მისი კაპიტალიზაციის ტექნოლოგიების გამოყენება მასზე, როგორც ადამიანისათვის საჭირო დანიშნულების რესურსის, კაპიტალიზაციის ტექნოლოგიების გამოყენება საერთაშორისო საფონდო ბირჟებზე, ემისიის დაშვება, მისი ფასეულობების სახით წარმოდგენა, გადაყვანა მატერიალური ფასეულობის სახით საქართველოს როგორც განახლებადი ბუნებრივი რესურსის, რესურსის მონაცემები საპროგნოზო საექსპლუატაციო დასაშვები რაოდენობიდან იძლევა ასეული მილიარდობით დოლარის მატერიალური ფასეულობის აკლასის მსოფლიო უმაღლესი კლასის საბანკო გარანტიებით. ინდუსტრია, ინდუსტრიით მიღებული კლიენტ შიდა პროდუქტზე მიიბმით, კლიენტ შიდა პროდუქტზე მიიბმის შემთხვევაში აი ამ დანარჩენი 0.75%-ით ამიყენებ ინდუსტრიაში საექსპლუატაციო დასაშვები მარაგების 1%-ს. დანარჩენი კი იძლევა 2 ტრილიონ 267 მილიარდი დოლარის აქტივებს ფულად გამოსახულების სახით. და ჩვენ არა ვართ ღარიბი ქვეყნიშვილები. აი სწორედ ეს უნდა მოხმართეს. დეგრადირებული სოფლის მეურნეობის შემოვლენა სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების სავარგულების სახით. ეს უნდა მოხმართეს იმ ბიცობიდან დანაწევრებული წვლილ ფრაქციებად მიწების სუსტად კოოპერირების წესით წვლილ ფრაქციებად გადაყვანაში. იქ დაინტერესება უნდა იყოს თვითეული მესაკუთრე ფერმერის თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ირიგაცია, ჰიდროსაინჟინრო სამუშაოებით ირიგაცია, ახალი თანამედროვე სარწყავი სისტემები, ძველმა მომჭამა ჭირი დაინგრა, წაიღეს, გაღიდეს ტრუბები. ამას ფული ჭირდება, ჩვენ დათვლილი გვაქვს, რომელ დარგს რა ჭირდება, სწორედ ბუნებრივი სასმელი წყლის პოტენციალი იძლევა ამის რეალურ საშუალებას. ჩვენივე ხელით შევძლებთ დაფინანსებას. ჩვენ თუ არ მოგვისმენენ უფროს თაობას, მაინც მოусმინეთ, აი ბატონო დარჩი თანავაში ეკითხეთ, ხუებს გამოცდილ ეკონომისტებს. ბატონებო, ჩვენ ვართ ერთ-ერთი უმდიდრესი ქვეყნის პატარა არა, მცირე ერის პატარა ბძანა, მურმანმა პატარა ერებს ისტორია დიდი არა. ჩვენ დიდი ცირერი, დიდი ისტორიის და დიდი კულტურის დიდი კულტურის ძობა. მაგრამ მაშინ მე პატარას კი ბაძანეთ რაზე აბანეთ. ჩვენ ის არ აგვა. არა, ბატონმა ბოდიში ბატონმა ესე იგი პატამ ისეთი ძალიან დიდი თემა გამოიწვია ახლა. მაგისი დრო ჩვენ ახლა მაგ თემის განვითარების აღარ გვაქვს 10 წუთი გვაქვს დარჩენილი, მაგრამ თქვენ არა, რა თქმა უნდა ბაძანეთ. იმიტომ გერმანო რო არ თქვა, უბრალოდ ზოგადად შეფასების სახით. რა თქმა უნდა, მე ბატონო პატა როცა ლაპარაკობდი, აი დღეს რა გვაქვს ჩვენ? დღევანდელ დღეზე ლაპარაკი თუ არა, ჩვენ პერსპექტივა საქართველოს როს ეს პერსპექტივა მონაგონი იქნება, თუნდაც იგივე აზერბაიჯანთან მიმართებაში. აზერბაიჯანს დღეს და კასპრის შელში ასე თქვა, დღეს ნავთობის მარაგი არის 1.6 მილიარდი ბარელი. ბატონო, რომელიც აზერბაიჯანმა დროვანდელი ტემპით რომ ამოიღო 17-18 წელი ყოფნის მათეს. ჩვენ მაგალითად, რაც თქვენ ძანეთ, ბატონო პატა, წყალი, რომელიც საქართველოს გააჩნია, მისი გამოყენება ჩვენ 400 კი არა, ჩვენ შეიძლება 400 მილიონი წელიწად გვეყოს, იმიტომ რომ ეს განახლებადია და ის განახლებადია რა. ეს თქვენ სწორად ძანეთ. არა, ნავთობის განახლებადია, მაგრამ მილიონი წელი ჭირდება იმის განახლებას. არა, განახლებადი არ არის. ვულკანური წარმონაქმნი, ბიოლოგიური საფარი უნდა ჩავიდეს ვულკანურ ქვედა ვაკუუმში და მის მილიარდობით წლების გამოფიტვის წინ და გარდაქმნი იმის შემდეგ შეიძლება გამორიცხულება. მაგრამ ახლა ეს წყლის გამოყენება ჩვენ აუცილებლად ჩვენ ეს არის მომავალი ჩვენთვის, მაგრამ დღეისდღეობით დღევანდელი გადასახედი და თქვენ ალბათ შემდეგ კარგად მოგხსენებათ რომ რა ხდება და ვის უჭირავს ეს წყლის ასე ვთქვათ მთელი ბიზნესი და მთელი წყლის მე ვიტყოდი ალბათ ცოტა სხვა ფრანგები და იტალიელები ჩვენ იგივე სიცხეში
ესენი საერთოდ ახლოს არ მიგაგარებენ ჯერ, მაგრამ მოვა დრო, როდესაც 1 ლიტრი წყალი ალბათ ბენზინზე ბევრად უფრო არის. ბოდიშ ვიტყოდ, თქვენ ძანეთ საქართველოს მასშტაბით თუ მსოფლიო მასშტაბით თქვით ეს ვის უჭირავს ხელშიო? მსოფლიო მასშტაბით. ხო, ამაზე ზუსტად ბატონი პაატაძე ძანეთ მასშტაბით არის აგლაბარაგი. ხო, მსოფლიო მასშტაბით. მსოფლიო მასშტაბით არის და მეორე მომენტი, რომელსაც და მე ამ დავამთავრებ ჩემს ასე ვთქვათ გამოსვლას, აი წყალბადის ენერგეტიკაზე ჩვენ ცოტა ნაკლებ საუბრობთ დღეს, მაგრამ შავი ზღვა არის ისეთი რამე. შავი ზღვა კუტარ ზღვას ატომებს. ნახშირ წყალბადის გამო. მაშინ ნახშირ წყალბადის ის ატომები, ასე ვთქვათ, იმდენია, რომ ესე იგი გოგირ წყალბადი, გოგირ წყალბადი, გოგირ წყალბადი, გოგირ წყალბადი, მე შევიტანე შეცდომა, ხო, გოგირ წყალბადი. გოგირ წყალბადი 200 მეტრის ხვით 1250 მეტრია დაახლოებით შავი ზღვის სიღრმე. ეს ცოტა არ არის წლებით მოგესალება თქვენ. და ესე იგი 200 მეტრამდე ეს უკვე მკვდარია ეს. ანუ ის მე ვფიქრობ, რა არაფერი არ არის და იმიტომ რომ მოდის და მოდის ეს ძაბრი. გოგირ წყალბადი. გოგირ წყალბადი მოდის და მოდის. თუ ჩვენ მოახერხეთ და იაპონელები და გერმანელები მუშაობენ ამ მაღალ ტექნოლოგიებზე, რომ მოხდეს მისი ასე ვთქვათ განცალკევება წყლისგან და სხვა მინერალებისგან. თუ ეს მოხდა, ჩათვალეთ რომ საქართველო იქნება, როგორც ეცით, მილიარდები და ტრილიონები შემოსავალი იქნება საქართველოს, იმიტომ რომ ეს არის მომავალი საწვავის მომენტი. ანუ შავი ზღვა მარტო ჩვენ არა. მე გეტყვით. არა, ჩვენი რაც არის, ეს არ იქნება. თქვენ ვართალს ბრძანებთ, მაგაზე აც განსვენებული ლოდან ლევან მახვილაძესთან, ცნობილ ინჟინერთან, ცნობილ ყველა საქართველოს ცნობილ კაცთან ერთად დავიწყეთ, მივიყვანეთ ეს ბოლომდე. იაპონელებს ჩავთეთ. დიახ. გერმანელებს, ამერიკელებს. მაგრამ დღეს თანამედროვე ტექნოლოგიები დღესდღეობით ვერ მოხსნა. ჩვენ მოვიგონეთ მე და ბატონმა ლევანმა ცხონებულმა, მოვიგონეთ ის ქართული და ქართული იდეა, ქართული დანადგარის იდეის მატარებელი, უნარჩვეულებრივი მატარებელი, იდეის მატარებელი ჩათვალეს ამერიკელებმა. გერმანელებმა თქვეს რომ ეს ძნელია. იაპონელებმაც დაგვეთახმენ, მაგრამ ერთობლივად გავაკეთოთ. ლევანი გარდაიცვალა. მახვილაძე, მაგრამ რთული პროცესია. რთულესი. ურთულესი პროცესია, ეს ფეთქებადია, ეს არის როგორიცით. კი, საშიში. ის შემდეგ ეკოლოგიური საფრთხეებით სულ სხვა ფუნქციის მატარებელი აღმოჩნდა, როგორც ტექტონიკურში გაზი, სლიანცევი გაზი. ის შავი ზღვის აი იმ სარტყელში, იმ კონფიგურაციით, იმ გეოგრაფიულ სარტყელში რაღაც საოცარ სიგრძეებში რო წავიდე, ხალხსაც შეეშინდება. უდიდეს დანიშნულებას ასრულებს. ანუ იმის ამოღება მთლიანად დაარღვევს ბალანსი, ბალანსი, ბალანსი საშინელების მომასავებელი არის. ეს იქნება ღმერთმა არქნას, ეს იქნება ჭიქაში დიდი ვენტილატორით რო დაუბერო, ეგეთი რაღაცა არის მოსალოდნელი. ჭიქი. ორი შესაძლებელია გამოყენება, ხო? შესაძლებელი არის. შესაძლებელია, მაგრამ რით ჩავანაცვლოთ ის აუცილებელი გოგრი წყალბადოვანი ფენა? ზუსტად აი ამ სიღრმეზე. იქ ცოტა ის თავის ფუნქციურ ბალანსი დაფიქრებს, მაგრამ ჭარბი არის გეთახმებით. ჭარბი არის. კი. ჭარბი არის, მაგრამ ის ჭარბი განზავებული აირის სახით, გოგირ წყალბადოვანი წარმონაქმნის სახით, უკვე სხვა სიმწყეში გადადის. ეხლა ჩვენ გვაქვს დასავლეთში, ბატონო მურბან, დასავლეთში გვაქვს ჩვენ ისეთი ადგილები, სადაც მიდიხარ წყალზე, ქვა არ, ფიქლაკნიანი ქვებზე. ფიქალებია ქვებზე, მიდიხარ უკიდებ ცენტრს და სლანცი, ხო, ქართულად ეგრეა. ხო და ამოდის, ამოდის წყალი, წყალთან ერთად იწვის, მოუკიდებს წყალს ცენტრს და იწვის. ეს ესტონეთშია, ხო, საკმაოდ. საქართველოსიც გვაქვს ბევრი ადგილი. ფიქალები მაშინ. ხოროწყუს მიმავალ გზაზე ვეთქვი და რაღაცები რუსები. ხოროწყუს მიმავალ გზაზე ახლა რა, წყალზე რა, მასე. წყალბაზე თუ წყალ. მომავალი არის წყლის. ამერიკასაც ბევრი აქვს ფიქალის გაზის მარაგები, მე რამდენადაც ვიცი, ამერიკას აქვს და ამერიკას უდიდეს რაოდენობა. ხო, სტრატეგიულ მარაგებს. მაგრამ რა არის საშიშროება? არ იყენებენ თო იმასი მომავლისთვის? არა, ვერ იყენებ. ნახე რა, რა კრიზისში ჩავარდნენ. აი ეს ტექტონიკურ ქანებს შორის აი ეს ფლეალცევი გაზი სახსარში რო გამოიღო ეხლა სითხე მოაშორო სახსარს. აა, ანუ ის გამოიწევს კატასტროფა. არაბეთის ფილა დაძრულია, არაბეთის ფილა მოდის კავკასიონის ახალგაზრდა კედისკენ. ეს არაბეთის ფილა მოძრაობს. ტექტონიკური ქანები მოძრაობს, დაძრულია ეს. რატოა დაძრული? უკრაინასაც აქვს ეს ფილა. რომ ნავთობს იღებენ. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ირგოა ბალანსი და მეცა. აა. ესე იგი ის ჭირდება
ის ჭირდება, რა ქვია, მსოფლიოს ჭირდება, ალბათ, რა ქვია, იმ წამალს ის, რომ იმის სახსრებისთვის რომ სვამენ, რა ქვია. რომელი კაცო? ოსტეო რაღაცა. ვამთავრებ ჩვენ, ბატონო. ხო, ვამთავრებ, ერთ. ხო, კი ბატონო, რაზე ხო? ხო, რა ვიცი. ჩვენი ძირითადი მიმართულება უნდა იყოს აქცენტები, ბატონო, ირაკლი, თქვენ სწორად დააყენეთ თემა თავიდანვე. მე ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო ეგ საკითხები. განათლება, თავისუფლების დონეზე, თავისუფლების ფონზე განათლება. სპეციალისტები და აი ამ განათლების სისტემის რეფორმირება მოხდეს ისე რომ ის კი არ მივიღოთ, ის კი არ მივიღოთ ჩვენ რომ უმაღლესი ახალგაზრდა თაობა აი ესე უმიზნო და უგერგილო მდგომარეობაში დაყო. ეს თავისთავად, რა თქმა უნდა, სპეციალიზაცია, სპეციალისტები და სპეციალიზაცია. ხადია. მაგრამ მაინც ალბათ საბოლოოდ უნდა შევთანხმდეთ ერთ რამეზე, რომ ესე იგი არის პოტენციალი, არის შესაძლებლობები და ამ ყველაფრის გამოყენებას სათანადოდ ჭირდება პოლიტიკური ნება. ნება, რა თქმა უნდა. და პოლიტიკური ნება რომ იყოს, ხო, ალბათ საჭიროა, რომ ჩვენი პოლიტიკური სისტემა ვითარდებოდეს სწორი მიმართულებით და ამ შემთხვევაში თუ ამას დავიყვანთ აი ახლა დღევანდელ სიტუაციაზე ძალიან ვიწროთ არა აი მეორე ტურის არჩევნების მეორე ტურის სიტუაციაზე. სწორი განვითარება იქნება ალბათ ის, რომ ის რაც არის საქართველოს ისტორიის შეიძლება ითქვას საკმაოდ შავბნელი და ამავე დროს გადაშლილი ფურცელი არა, რომ ის ფურცელი უკან არ გადმოშალოთ და ჩავაბაროთ, ასე ვთქვათ, უკან მოუბრუნებლად ჩავაბაროთ წარსულს. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა რომ ესე იგი ეს ჩვენი საუბარი დავასრულო, დავასრულო ნუ ერთ-ერთი ასე ვთქვათ, დამასრულებელი ერთ-ერთი ასეთი მოწოდება ასე ვთქვათ, გავაკეთო რომ ძალიან თხოვო ქართველ ამომრჩეველს, საქართველოს მოქალაქეებს, იმ მოქალაქეებს, რომლებიც ეხლა 50-ის არჩევნო ოლქი, ეს არის სულ 73-ია და ესე იგი ეს არის 2/3 ფაქტიურად, ხო? 23-ის არჩევნო ოლქია, სადაც არ არის მეორე ტური და 50-ში არის. რომ აი ამ 50-ის არჩევნო ოლქის ამომრჩევლები ნუ დაიზარებენ, მივიდნენ 30 ოქტომბერს, ხო? და მისცენ ხმა, ესე იგი საქართველოს ნათელ მომავალს. რაც იმას ნიშნავს, რომ არ უნდა მისცენ ხმა მის შავბნელ წარსულს, ანუ წარსული შავბნელი ზოგადად კი არა, აი იმ პატარა პერიოდს ხა შავბნელი წარსული ცოტა ცუდად გამომივიდა, საქართველოს ძალიან დიდი წარსული ჰქონდა, თუ შორეულ წარსულზე ვილაპარაკებთ და არც თუ ისე შორეულზე, რაღაც 15 და 20 წლის წინანდელზე, მაგრამ აი იმ 9 წლიან პერიოდის განსახიერებელი პოლიტიკური ძალა რაც არის, ის უნდა დამარცხდეს ისე რომ აი ამ უახლოესი 4 წლიანი პერიოდის ასე ვთქვათ მეგა ამოცანა უნდა იყოს ის რომ ეს პოლიტიკური ძალა გაქრეს საერთოდ საქართველოს პოლიტიკური ასპარეზიდან. იმიტომ რომ აი ისევ და ისევ მეშლება რა, მცდება ეს სიტყვა, არ არის სინამდვილეში თავის არსით არანაირი პოლიტიკური ძალა არ არის. ეს არის ყაჩაღების ბანდა, ეს არის კრიმინალების ბანდა, რომლის ადგილი არის უმრავლესობა მათგანი ადგილი არის ციხეში. და იქ უნდა დაამთავრონ ასე ვთქვათ თავიანთი პოლიტიკური კარიერა. ხო და ამიტომ აუცილებელია რომ ამომრჩეველმა არ დაიზაროს, აი ყველაზე ცუდი ამომრჩეველი ის არის რომელიც არ მოდისო, ხო, რომელიც არ მოდის, ის აძლევს საშუალებას მტერს რომ გამოიმარჯოს, იმიტომ რომ მისი არ მოსვლა, ასე ვთქვათ, ზრდის იმ მტრის მხარდამჭერების პროცენტს. და შესაბამისად, აი კიდევ ერთი ჩვენი კიდევ ერთხელ გამეორებული თხოვნა რომ თხოვთ მობზანდეთ და ისეთ ხმა ქართული ოცნების კანდიდატებს, თუ დამოუკიდებელ კანდიდატებს, ყველა იმ კანდიდატს, რომელიც ასე ვთქვათ, ორიენტირებულია ქვეყნის ნათელ მომავალზე და რომელიც უპირისპირდება აი ამ შავბნელი პერიოდის განმასახიერებელ მაპატიეთ ჯოჯოებს რა, სხვა ადამიანებს მე მაგათ ვერ უწოდებ. ძალიან ზოდნო მურმან მე ცივი 1.13. თავისთავად ხადია. აკვა ჩვენ ქართულ მოსებამ ბუნებრივია მოიპოვეთ ხალხის ნდობა. მაგრამ ეს მაგრამ ბატონმა პაადამ გაგვაფრთხილა, ხო, ეს ნდობა ამოუწურავი არ არის და არ დავკარგოთ. გასაგრძელი ჩვენ სწორად უნდა გამოვიყენოთ ეს ნდობა. ეს არის დროის ფაქტორი არის და ესე იგი
ახლა არის ის პერიოდი, ის დრო დაუდგა საქართველოს, დროება, როგორც ეს მასე დიდი ეიტყო და ხოლმე, დროება დადგა იმისი, რომ ჩვენ დღეს ხალხი გვენდობა. ხალხმა დღეს მოგცა იმისი მანდატი, რომ ახლა ცოტა უკეთ უნდა გავხადო ცხოვრება. ისე რომ გადავხედოთ ახლა ქართული ოცნების გაკეთებულ საქმე, თუნდაც ამ 4 წელს განმავლობაში, ამისი პიარი არის ძალიან ცოტა. მაშინ მოიხსენებათ ერთეგივე საწარმო 9 ჯერ ხსნიდა მაშინდელი იქო დავიქირავოთ პიარში კაცი ეგე როდესაც იმა ეგ საქმე იცის გადასა სხვა არაფერი არის ეს იცის ეგ საქმე იცის მაგრამ მაინც ნახა რაც ჩვენ გვესმის და რასაც ჩვენ ის მე არ ვიცი ახლა ეს თუ სიმართლე შესაბამება რასაც ის აპირებს და რასაც ის საუბრობს თავის ასე ვთქვა მოხრებთან ერთად თუ ეს ასეა და ეს ასე სწორია ასე მე მჯერა იმიტომ რომ მე ეს ყველაფრის კადრებელია ეს სახელმწიფო ბუნებრივია ყველაფერი უნდა იყოს იმისათვის რომ ასეთ ადამიანებს არ უნდა კონდეს გასავალი ქვეყანაში და საერთოდ იმათ არც უნდა იცაი დაგძლული უნდა კონდეთ მათ იმისი საქართველოსში რამე სიტყვა თქვან და საერთოდ ხალხს რაღაცა მოუწოდონ ამიტომ ჩვენ ვფიქრობ რომ ქართული ოცნება დღეს არის ის ძალა მოვიდა ის ძალა რომელმაც თავისი სიტყვა უნდა თქვას საზოგადოებაში და ქვეყნისთვის და ჩვენი ხვალინდელი დღესათვის. თუ არა, ჩვენ ძალიან რთულ დროში ვცხოვრობთ ბატონებო. თქვენ ალბათ ჩემზე კარგად მოიხსენებათ. ურთულეს დროში ვცხოვრობთ ჩვენ. ეს აღმოიჩინეთ რომ დღეს უკვე სოფლიო დგა ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, კატაკლიზმები შედგა სოფლიო და ღმერთთან უკნას რომ დაეჯახოს ის ორი ყველაზე ლიდერთალაცა და მე იმ პატარა ქვეყნებს და პატარა ერებს იმათ ისე ჩაიყოლებს და ისე გასრისავს როგორც ასე ვთქვათ ძალიან ადვილად მოხდება მაშინა პატარა ერების ასე ვთქვათ განადგურება და ღმერთთან უკნას ეს არ უნდა მოხდეს ეს არ უნდა დაუშვა მე ვიცი ერთი რამე რომ თათა დაპირისპირების კანონი არსებობს მაგრამ მომავალს არსებობს აი ძალთაშო უთიერ შემაკავებლობის კანონიც არის ბალანსების კანონი ბალანსი ხდება ხო იმიტომ რომ ერთი ძლია ორი ძლიერი ერთმანეთს დაეტაგება იმანიც ის რომ არც ერთისგან გადაიწევა არც მეორისგან გამოსილება სოფლიო კატასტროფა მოყვება და ამიტომ ჩვენ ახლა ილია რო ბძანებდა ხერხით უნდა მოუღოთ ჩვენ ეს ხერხი რა დიპლომატიის ენაა ხო ჩვენ თუ დიპლომატიის ენით არ ვიმოქმედეთ ჩვენ დღეს ყველაზე უფრო დიდი პრობლემა და დიდი ყველაზე უფრო მტკივნეული რომელსაც მე არ შემიძლია ბატონებო რომ არ შევეხო ეს არის აფხაზეთის საკითხი ხო აფხაზეთი ეს აფხაზეთი მარტო ის კი არ არის რომ აფა ეს აფხაზეთია და იქიდან დაუშვა ჩვენ ყავს დღეს დევნილი სახე დაახლოებით 300,000 ადამიანი ქართველი იგივე აფხაზი იგივე რუსი იგივე სხვა ეროვნები წარმოადგენენ ეს არ არის საკთავარი თავარი ის არის რომ ეს აფხაზეთი ისეთი კლიმატური პირობების მქონე ქვეყნის მხარეა სადაც თქვენ წარმოიდგინეთ რომ საიდანაც როგორ დიდი ილია ბძანებს აი იქიდან იწყება ეკონომიკური აღორძინება ქვეყნისო და მართლაც თუ ვაკვირდები მე და როცა ვიკვლევ მე ამ საკითხებს მე ხვდები ამას იმიტომ რომ დღეს საქართველოს რომ იყოს საქართველოს შემადგენლობაში რომ იყოს დღეს აფხაზეთი ჯერ ერთი ამდენი პრობლემა არ იქნებოდა ხო მოდი დავიწყოთ და მე იმას ახლა იქიდან ამდენი შემოსავალი შემოვიდოდა ქვეყანაში და მართლა ჩვენ ახლა რომ ეს 10 და 11 მილიარდი დოლარი ქერე ღმერთთან დოლარი იყოს ჩვენ წარმოიდგინეთ რომ ახლა მე საზოგადოებრივი გახდეს და ლატვიის ბიუჯეტი ყოფილა 11 მილიარდი ევრო და ლატვიას ცხოვრობს 1,850,000 ადამიანი ე ვართალია და თქვენ წარმოიდგინეთ ფართალია. ჩვენ არის დაახლოებით 25 მილიარდი ლარი და 25 მილიარდი ლარი მეტი და კიდე მეტი რასაკურია 27 6 გამომროთ ეს 27 მილიარდი ამბავია და ახლა თქვენ წარმოიდგინეთ რომ აი ეს ჩვენ საქართველოსში ჩვენ გვაქვს ამისი პოტენციალური რა თქმა უნდა ვთქვათ შესაძლებლობა გააჩნია ქვეყანას და მე მხედველობაში მახსოვს რომ ჯერ ერთი თავარი რაც ეს უნდა დაერთოს ქვეყანას ეს არის პირველი ის სოფლის მეურნეობა მეორე რიგში რა თქვენ ბძანეთ ბატონო პაპა ეს არის მართლაც ძალიან ძლიერი არგუმენტია იმისთვის რომ მართლაც ქვეყანა იარსებოდა და ქვეყანა მართლაც მოწინავეთა სოფლიოში მოწინავეთა რიგებში იყოს მაგრამ ამავე დროს არსებობს საფრთხეების პრობლემაც არსებობს ხო ძალიან დიდი მაგალითად ეკონომიკური საფრთხეობა ქვეყანაში. როგორ არის? ჩვენ როგორ არის დაცული? მე რომ ვამბობ სოფლის მეურნეობა მეტი, ეს არის ეკონომიკური უსაფრთხოების და იგივე სიღარების აღმოფხვის ერთ-ერთი ძალიან რეალური და სწორი გზა. ჩვენ გადავიტანოთ ჩვენი ასე ვთქვათ, ეს ავითვისოთ ეს ჩვენი მიწა.
ყველაზე ესე ღერთმა მოგწეს. ვისი მეშოვეთ ბატონო მურმა? ფული ჩვენი გლეხი გაღარიბებული. ფული ბიუჯეტში არ არის. აი ამეთ უნდა შევხვდეთ, კაპიტალი უნდა შევხვდეთ. კაპიტალი უნდა მოვხვდეთ. ეს თემები, რადგან ჩვენ საუბრობთ, არის ამოუწურავი და სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება უკვე და ამოიწურა, ვარიშნებენ აქეთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბატონო მურმან, ბატონო პაატა ამ გადაცემაში. დიდი მადლობა. მონაწილეობისათვის იმ ძალიან ესეთი ცოდნე, კომპეტენტური და ამავე დროს ძალიან გულიანი, ასე ვთქვათ, ისეთი ადამიანების ნალაპარაკებისთვის, რომელსაც გული შესკივა, მართლა ნამდვილი პატრიოტია და თავის სამშობლოსთვის გული შესკივა. მადლობა მინდა გადაგიხადოთ, მადლობა ტელემაყურებელს, რომელმაც დახარჯა თავის დრო და გვიყურა და თუ ამ ყურებით და ჩვენი მოსმენით რამე შეიძინა, ძალიან ბედნიერები ვიქნებით ალბათ, იმიტომ რომ ეს იყო სწორედ ჩვენი მიზანი და მომავალში შევხვდებით ისევ ორშაბათის ეთერში.